Mă gândesc la mine, La Iacobis Cerili, Aris, Orieta Scelist, Inta Cerili, Romelic, Aris, actualul Ruhuela, epoca și imsiurce și sadat Criste, rogul sa sati, Mirebulia, Hsnela. Da, pune brevi, Mastan, Ševlen, da, Šeip Arabian, Eclesia și Eclesia Zustat Cristianul, Terminiaris, Criste Aris, Hatave și da, Criste Uzahis, Moț Odebuliaris, Ishalhi, Vincmei, Hokam, Scheduli, Ais Uzahis, Gaertian Dneta, Mnat Ođahep și Ševi Dneta, Rogor, Gaagzelon, Schoreba, Practiculi, Sanam, Gaich Mopsupalimat, Aim Istuisaris, Esterele. Pune brevi, თავის დროზე, როდესაც ეს გაერთიანებები არს რომის იმპერიის საზღვრებში არსდებოდა, შეიპარებოდნენ ვიღაც ვიღაცეები ამიტომ და იქნებოდა დისკუსიები, ეგრეთ წოდებული თქვათ გნოსტიკოსები, იქათაცნაირი ერეტიკოსები იყვნენ ფილოსოფოსები და არეულობა შეჰქონდათ. ამიტომ საჭირო იყო სულიწმინდის მიერ ორგანიზება, სწორი ორგანიზება ამ ხედვისა, რომელსაც ქრისტიანული ხედვა, მსოფლმხედველობა ქვია. Ახლა აქტუალობა სწორედ იმაში ჩანს, რომ დასავლეთის მთელი სამყარო აღიარებს ამას ოფიციალურადაც და ისე ჰუმანიტარულადაც ქრისტიანობას, ზოგი სხვადასხვა მიზეზით. აი, ქართულ სივრცეში ეს რელიგია, როგორც აღნიშნეს, სახელმწიფო რელიგიად არის გამოცხადებული, მაგრამ შეიძლება კონსტიტუცია შეესაბამისად მკვეთრად არ იყოს. მოსახლეობის ცნობიერება დაპყრობილია. Da, bunebrevia, sapčuta kavširi, stros, sapčuta kavširi, šeikmra, da, savlet jama sa, ehla, imizgamorom, sapčuta kavširi, bombe, schvarda agrida. Diplomatiuri korpusi, mai, agierim, da, sapčuta, schovrebasta, moskovši, elakvakni, saelčuebi, o moskovši. Magram, arasotes, televizit, arhtebuda, saelčost, armadgenlevis, tukat, komunisturi, schovrebis, gaprave. Ironic, აღმოსავლური ევროპიდან და პარადზე მონაწილეობდნენ კიდევაც. Რატო ვიძახი ამას? შესაბამისად, დრო რო გავიდა, ამ სივრცეში გაჩნდა ჯგუფები სხვაგვარად მოაზროვნეებისა, არა იმგვარად, როგორსაც სახელმწიფო გვთავაზობდა და მათ დაერქვა დისიდენტები. დისიდენტური მოძრაობა საფუძველი ჩაეყარა ოფიციალურად 60-იან წლებიდან ნელ-ნელა 70-ში ფრთები გაშალა. Ქართულ სივრცეშიც იყო ასეთი მოძრაობა, დისიდენტური მოძრაობა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა უკვე მათ ამხელდნენ დისიდენტები საბჭოური სისტემის დაყაყებულობას და სიდამპლეს. რა თქმა უნდა, ამასობაში დისიდენტებს უერთებათ რელიგიური წარმომადგენლები, კომუნისტების მიერ შეყრილი სამღვდელოება და ეროვნული სენტიმენტით ისინი ხარში უდგნენ დისიდენტებს. Ყველაფერი მაამან მიგყვანა იქამდე, რომ კოლაფსი მოხდა, საბჭოთა კავშირის სისტემა გარდაიქმნა და წინა პლანზე წამოვიდა რელიგია, განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში. წინა პლანზე რელიგია წამოვიდა და თავიდან რელიგიას, აი რო გაიშალა ფართოდ ეს მოძრაობა, ეროვნულ მოძრაობის რაღაც საპირწონე და უფრო სწორად ფარში მდგომი მოძრაობა იყო და ხალხი ყველა აღდგენებულია, ვინ გადაუდგებოდა ამას, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა უკვე რელიგიური ის იყო. ადრე თუ კომუნისტურ პერიოდში ფარული რწმენა იყო, ეხლა აშკარა, მოკლედ, არა ლეგალური და ლეგალური რწმენა უკვე სატრაბახოთაც იქცა და ამას სათავეში კომუნისტური სამღვდელოება მოექცა. თავდაპირველად ამ წიაღში არ გაჩენილა დისიდენტები, სხვაგვარად მოაზროვნეები და რელიგიური, კომუნისტური რელიგიის კრიტიკოსები. Და აი ბოლო 10 წელია უკვე, თუ მანამდე არა, და 20 წელია გაჩნდნენ. ნელ-ნელა დაიწყეს მართლმადიდებლური წიაღიდან გამოსულმა ახალგაზრდებმა, ცოტანი არიან მაგრამ, და მხილება დაიწყეს მართლმადიდებლური მართველობის კრიტიკა, მხილება, და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესენიც რელიგიურ სივრცეში დისიდენტები არიან. Და როგორც საბჭოთა კავშირში დისიდენტებს დევნიდნენ, იჭერდნენ, ყავსაძვრობდნენ,
Ehla, axinilia, ce în sazul cu adevărat, daci era arșeizele, ragața sa haiz, tuar mouzebine, magram musahleba ucianglez. Și a vițului, sam sa hure bidanat, ragața recve pe midista, atavi supleben. Aia se te dezidenturi, patare džgupi, sakartoludan, ari devnil. Aia ce am ogitul tuina. Hota, gandevnilu bașim kofma, ertma ahalgastam, teologma, Gheorghi, deginașulima, saparangetidan. Interviu mi-a sacrat o lușie, jurnalist, da, misi, ai țări lubiti, ai saris, pormit, da, de bul internet și da. Ce mi-a surulie, misi, audio versia și eu tava zom, smenelips, telegi mi-a zis camero, zogi, verkit, hulops, titia, moțuluba, da, audio versia, minta, ceapțerot, misi nebartua, mi-a rebatoni, Gheorghi, digi, nașulis. Da, ideea ragaznairat tavihmarut mas. Es khalkhi, rogoris ari Gheorghi Tiginashvili, Ilia Ciglatze, Kobakhidze, shemdeg Gelashvilebi. Eseni arian izulebit gakceuli khalkhi. Aizula mosa. Ese igi arpeli ar shetsvila. Rado davitsqe komunistebidan. Komunisturi sivrtsme 70 tseli ro ars iarseba damqaqebuloba mtavi ichina da sistemis damqaqebuloba amkhila. Comunistul se așa așdil mahal gaz de mata, satavești am muzorobas, dar cu disidenturi muzorob, romni satavești, un eronul lider, vegam sa hurdia, eretelic, anturie, da, asimde. Ramo, ama, se sunt tavari, chiar tavari, ram ganap iruba, disidenturi, haier tenebis, armoșoba, tam a ebuloba. Igi vechteba sakartoluș. Sakartoluș, tevna, psihologii urida, sam sa hurci, șevic, roiba, aris, egrețo de buli. Aia, sahemci po religii, sa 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 și am modia na halgaz de bi, romle psa ca armoț om tais, da, marte bulă tăți, rom ais religiuri, da, ați dam ca e bulă ba dictatura, ca da, cu eu am tunda țigive, juris canone bi, sa sa tu arci nu pe nara, pe sa sa hluba srulia tu mecaria, am sa hto juris, da, aravinarici, sa rahte pe eclesia, razie, da, puține bulie eclesia, rato i marte ba, aia se ba martma di debluba, ratoma mandam mai, rau pirate so bakma, mosahluba srulia tu cigonuria, srulia tu mecariaris. Și atunci mosahluba teologii organatliba araks. E sari ragat se erduari prerogativa im studenti abiturente, bisa romle bați gadat cu deserts menis gamo, sasuleru seminarii epsi. Și sunt lucruri, martla zic, bevri și evita, iseti vin, se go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 g
თურმე ეს მათ კრიტიკის უფლება არ აქვთ. ეს იყო საბჭოთა კავშირისთვის კომუნისტებს. არავითარი კომუნისტ კრიტიკის უფლება არ ქონდა. მე აღგზარდე იმიტომ კი არა რომ მე გამაკრიტიკო. Mi-a gazat de imitor, gurzi unul tamit, că tunda sa vart sudi. Ai rahat, igivi, ai arapeli, ar șet sulla. Hoda, mat ver moit minez, da umci resubașim, opma, bilema, ar șes, enhilebinat, arsebuli, martme de blubi, stam, ebuluba, zidam, leta, xasat steniluba. Magram, mosahle, vaugea, am opicelurma. Eclesiem, da, asete, halki, Facebook, epseda, telerik, sa media, sa șole, bebi, tag mobilni arian. Mat aizules, საქართველოს ტერიტორიის დატოება, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები საქართველოს რატო დატოებდნენ არ მესმის. დაამთავრეს, ისწავლეს და მხოლოდ მათი თეოლოგიური განათლება გამოადგებოდა იმ ქვეყანას, რომელსაც საქართველო ქვია. აბა მათ თეოლოგიური განათლება არც ევროპას ადგება, არც საფრანგეთს, არც ამერიკას, არავის არ ჭირდება დასავლეთში თეოლოგები. მითუმეტეს საქართველოსში მართლმადიდებელი თეოლოგები. ეს ხო ვიცით ახლა გულზე ხელი დავიდოთ ახლა. არც კობახიძე კითხულობს ლექციას პარიზის რაღაც სასულიერო აკადემიებში და არც ბატონი ტიგინაშვილი, იმიტომ ჩვენ შეგვიფარეს და იცი რა არის მოკრძალებული, დაკომპლექსებული უნდა ვიყოთ დასავლეთში და ჩვენი განათლება ტყუილა არის. აი ვერ ვიყენებთ ვთქვათ მედია საშუალებების ფორმითაც ამას რომ მოსახლეობას მივაწინოთ თუ რატომ არიან დევნილები ეს ადამიანები. მოდი ვთქვათ რომ მართლა დევნილია კობახიძეს, აიძულეს, შეავიწროს, ყველანაირად ოჯახი აიყვანეს კონტროლზე და აი ეს ადამიანი ვერ არ გაახარეს და გადაამთის იქით ეს აღარაფერს აღარ გელაშვილზე რომელიც პირდაპირ მუქარები იყო საპატრიარქოდან დედამის ურეკავდნენ და ემუქრებოდნენ რომ თქვენი შვილის თავმოჭრილი თავშვილის აი თავის მოჭრი და ჩამოგიტანთ ეს ტექსტები არის რომელიც შევამდე მოაღწია ამ ტექსტებმა და აი ესე მე პირდაპირ დაახლოებულმა პირმა პირდაპირ უთხრა ისმა მეგობარ რომელიც მიცი რამენაირად გაასწარი თორემ მთელი რიგი რაღაცები შეიძლება მოხდეს ასე აიძულებს გელაშვილიც დაეტოვებინა საქართველოს გადამთის იქითებულიყო ამჟამად ისიც საფრანგეთში ხო შორემოვლით
Aia este, arată, e scalhi, cuela, ramudeni, mi-e spirat, atunci, arian, salient, arge, adamiene. Nu, ce am zis, arăt la paragraf, mi-am mi-u hebeli, mi-u promet, am arge, adamiene, mi-e șors, gaudi, am sa kithepsi. Dar rogor, ce e lubei, seni, ardame, tacul, magram, ce ne mai inți, garcu, uliv, se va uliga, guacine, Hristes, gamo. Ardame, tacul, mi-a spus, martmai, mi-am tliniat, musat, hrelia, sakartuluși. Martmai, de bul, doctrina, ce am tuis, aris, borotebo. Piratat ce am tu? Ce am inspirat din sarises? Martmalul doctorul nostru arunda condesmat eronului ragața pesuepi. Ela nairat. Imitorul jerti Cristi arar eronului. Am dat mart mati deblopa rogur caseti aris talianat mosatrel da misadglize Cristianul tavi supali humanuri sobhedulba unda gabatondes. Imitorul Cristi am avut rost adamienia. 100% adamieni, 100% ghamerti. Da, s-a luat ma Cristes, humanism ia igota, muașura, ma s-hutaie privinat, elida, asiarism, telienat, da, s-a luat humanitarul, da, democratul, ulic obit. Ce e ortodoxia, romesa sa se, ce e, da, žine bit variarit, aperheb, ce e humanitarul gantaribas, humanul gantaribas, democratul gantaribas. Amitom zemore, ciamotulie, ahalgaz de vira, gagantle, bule, bicarian, argia de mene, bire, moraluri, zneobrivi, ratkama uda, eseni, amhilebden, martmai de bulubis, sidambles, gajan sahebis, mom, hreiul, da, amashidat, ski, eseni, aes oficialuri, mokodi, martmai de bulubis, devnien, tavișuileps, matahzardes, miara guzdivar, art seminarii, magdam tarabuli, martmai de bulubis, da, art academie, da, mertmai de imparos, maxisule, lisagan. Ho, magram, eseni ho, argi adamiene biarian. Eseni ho, kultsrfele biarian. Eseni magoneben komunistobashi periodchi iset komunist ahalgazdebs, romlebsats jerodat komunistur ideebisa, magram blokavdnen komunisti gakhrtsneli partiuli bosebi am ahalgazdebs. Ama tsarmoshva disidenturi mozdraoba sakartveloshi. Isenic komunistebis mer aghzdilebi iqvnen, magram partiuli skola ar gaiares. Ho da aman ra moitan agerkhedat sakartveloshi. Shesamamisat analogias Vechnobi, met, amadamenebs, rozoru, chamotole, pirdapi, resegi, ela pirdapi, obiect, argi adamenebi, arenda, rasarvinat, repdiru, esadamenebi, romeli, chamotole, miatoun, martamad debuluri, hedva, da, Biblia, ze, da, novi, teologie, ikcenen, teologie, bi, transformere, va moctes, protestant, reformator, teologie, bat, mogelino, nesahalgazdebi, romeli, carenga, atlebulebi. Nu, ahalgazat, chatul, mai, cu bahidze, ce am tașe, dar, bit, ahalgazdari. Anatolebulia, Igneria, Zdilobiania, avice, am savit uzdeli, ararian, arabi, visat, ficino. E, da, sarvim tavle, martlesia. Mere, mezeti, radicali var, iseni ara, radicali var, taliana, tai rogori var, holot ara fizicuri gagebit, radicali, ara meumari, ara ragat topebit mogat, ara intelectualuri radicaloba, ce-mi tu smisa gevia, ero, ar dau toeb kvaskvaze. Da, era da, ce-mi tu smisa, martmedu, vari, porotevis gansahirelbe, saris, ეს რელიგია იმსახურებოდა სახელმწიფო ინტერესების გამომხატველია, ბაგრატიონების, კომუნისტების, ეხლა პრივილეგირებული კასტას ემსახურება მოსახლეობის დასაჩაგრავად. აი ამიტომ არ ვიღებ ამას. Და მათ ამ ახალგაზრდებს რწმენა აქვთ ქრისტიანობის, მაგრამ რატომღაც გონიათ რომ მართლმადიდებლობით, ესე იგი, თუ გაჯანსაღდება საქართველოს ეშველება. Არა მეგობრებო, არანაირად, ხო? Religiuri, morali, vicit, religia, moralisis, ari ragața, garcoeul, sinonimi, ho, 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 აუცილებელი საკითხავ წიგნად და ამიტომ უნდა დავიწყოთ რეფორმაციით, ესე იგი რეაციის ქვეშ ან დახურულ შენობაში ბიბლიური ლექციებით უნდა მიდიოდეს განათლებული ხალხის მიერ, რომლებაც მაგარა იციან ბიბლიას სხვადასხვა ლიტერატურის დახმარებით და აი ეს უნდა იყოს საჯარო, როგორც კომუნისტები საჯარო ლექციებს მართავდნენ მარქსიზმის კეთილდღეობისა. Marxismis, Vargisianovic, Sahib. E sajar oleksebi medioda, hiacis, haza, tsara, chidmet, dan moholebul de mere, șenobeb, șevid, mere, sasaubul, șevid, aici da profesori, citeli profesori, begamos artes. Da, ai ga, ramodini, mecelis, mere, ahalgaz de bianci, ahzdilebi, hedavne, rues,
მარქსისტები არ ახორციელებდნენ პრაქტიკაში იმ თეორიას, რომელსაც თქვა საფუძველი დაუდეს, რომ ყველა თანაბრად ექნება ცხოვრება, უკლასო საზოგადოება ექნება, ხედავდნენ ეს ახალგაზრდება, რომ კლასობრივი შინაგარი დაპირისპირება იყო მდიდრები და ღარიბები, ამამრაც წარმოშვა. Analogiei psuavle, tu ai tot ce ai gătit, ra tot avit scris sau bari. Ami da, mă mi-e sau mă bucură im așa algaz da, sorom le bici, ma tunda ce am et abze, a critic abz, stamp al martma de teblubas, da, ama is adgliz abz, tu ai gajan sa ge bici mom chria, ma gram es igi be utopiari, mă ma tarasu de sarga va critic abz, iu ne, ufrom nici nu e jam teli da, aseni iu ne, sa cartoloși, ragasas mai ins gawa ge bine, da, iseni cuen ჩვენ არ ხალს არ დაუპირისპირდებიან, იმიტომ რომ მათ გულწრფელი სიყვარულია ღმერთისა, მაგრამ აი ამ სიდამლემ, რა სიდამლემ საქართველოს შემეგონე ბერს გულიც აუცრუა ქრისტეზე. Და ძალიან ბერს ვამჩნევ უკვე, რომ ცოტა ჰუმანიტარულ ათეისტური რელსებზე გადავიდა. Მე ყველას რაღაცა თხოვნა არის, რომ დაუბრუნდეთ ძირებს, მოკიდოთ ბიბლიას ხელ და ბიბლიის კვლევა ძიება, მხოლოდ ბიბლია. არავითარი წმინდა მამების წერილები, ეს ჩემი აზრი არის, არავითარი წმინდა მამები. წმინდა მამები რელიგიური საკითხავი ლიტერატურაა და მშვენიერია. ეს არის რელიგიური მხატვრული ლიტერატურა, რომლის ძირითადი პერსონაჟი არის იესო ქრისტე. Მე ვლაპარაკობ ბიბლია როგორც სულიწმიდის წიგნი და არაფრის შერევა არ შეიძლება აქა, დავეს ეცხები ისე სულიწმიდას ამ ბიბლიის ამ წიგნს, კოლოსელთა წერილი 2:8. Amitom, ai es meu, ce a ce din limba, da, achidan, ratkmauda, meșeileba, iseti, halhi, tu sa-ți miu rebeli, o romelice, mă ce am otoale, ma gram, are ușor, s-a problema, me cristes, cristes, masa vlasi, oldo, velas, me gulit, șevihoare, are nere, dar da ubiri spiritevi. E la urna, e riga, ce riba, sa catul, gertiul, martă mai dubă, am tlinat, mă sat hrelia, tankide, dam ca ebuli, da, gatasi rebuli, martă mai dubă, es miu rebeli, zegi. Ეს ახალგაზრდები, რომლებიც ჩამოთვალე ესენი გათახსირებული მართლმადიდებლობას კრიტიკას ეწევიან, მე მათ ვეხიდები და მე ფესვებში ვწოდები, მე ფესვებში ჩავდივარ. Მე მინდა რომ ეს ამოვთხარო და არ ამგონი ასეთი ახალგაზრდები არ მიხვდნენ ამას, რომ გარკვეული გაგებით ისინი მეორე გავადრო და აღიარებენ ამას. მართლმადიდებული დოქტრინა ქართულ სივრცეში ქართველიერის დაღუპას ემსახურება. ეს მე ჩემი გამოცდილებით, წიგნერებით მევადექი ამ პრობლემას და ამას ვყირივარ სულ. Tu amași, ești cargi ahalgaz debi, ai amași, și mă gvierte bine, am da mă uchi de blat, titul amas, gazli reben, la dideba upals. Ho, arda ucet, patio să ni martma de deblebi, ce alepși. Ce am da ucet cristiane, da cristianul vas, ucat se neba, patio se neba, da mă te baharce de ba. Umdai o cristiane, da ara ortodoxi, tundați catolice, tundați martma de ble, an protestanti. Aia se, si amarit. Unda ვიქცეთ ქრისტიანებად და ჩვენი ნიჭის გამოყენება მოვახერხოთ იმ სოციალურ გარემოში, რომელიც სოციალურ გარემო, რაღაცა პროფესია გვასავლა და ვემსახუროთ იესო ქრისტეს ჩვენი პროფესიით. აი ეს თითქოს ჩანს უტოპიურად, მაგრამ თუ ახლა ჩვენ ქრისტიანობას არ მივიღებთ ქრისტედან, პირველ წყაროდან, მე არ მინდა ზამზარეული სემინარიაში გაზრდილი ქრისტიანები. Მე არ მინდა აკადემიაში გაზრდილი. ხათაშორის ამ პარალელზე მაგალითს მოვიყვან საფრთხე ხელოვნების ისტორიიდან. აკადემიზმა ისე აურია გული მთელი რიგ მხატვრებს, რომ მათ ეგრეთ წოდებული ხელოვანი შემოქმედები დისიდენტებიც გააჩინა ის დამყარებულობა აკადემიისა ლაპარაკი არის მე-19 საუკუნეში, როდესაც მხატვრების დიდი ჯგუფი გამოეყო ამ სასწავლებელს და გარეთ პლენერზე დაიწყეს ხატვა. ასე წარმოშენ იმპრესიონისტები, რომლებიც თავის დროზე მთელი მსოფლიო აუჯანყდა მას იმჟამინდელი, აი იქ გარემოზე არ მიიღეს ეს ნახატები. კლასიკური მასში ჩაჭედილი რო ქონდათ ეს რაღაცა სტერეოტიპული რაღაც სურათები, მათ ადარებდნენ ამ კლასიკურ კლასიცისტურ ნახატებს და ეს არ მიიღეს. ამ დროს როგორი სიახლე იყო პლენერზე გასვლა, შუქჩდების ნატურალი და შენობიდან გარეთ გავიდნენ. აი ამას მე მოყვა პოსტიმპრესიონიზმი და ხელოვნებაში გარკვეული სიტყვა თქვა და წინ წავიდა. ასე რომ ეს ახალ ესთეტიკას გვაზიარეს. ასევე ჩემოკარგებო თეოლოგიურ საკითხშიც ეს დამყარებულობა, რომელიც მოხვეულია თავზე და მთლიანად სახელმწიფო ზრდის ამ თეოლოგებს, როგორც კათოლიკურს, ისე პროტესტანტურს და ისე მართლმადიდებლურს, არაფერს არ ერთგება ადამიანს. Tunzaga dasavlet certi upiratesoba akrom arereva dasavletis artserti oficialuri eklesia sakhmtsipo humanitarul sakmeebshi. Nu, katolikets ki agarereva, katolikuri seni. Es ganqenebulni arian
იმიტომ რომ იქ დემოკრატია აღიარებულია, ჰუმანიზმი აღიარებულია და რელიგიის რაღაც გარკვეული პლურალიზმი არის აღიარებული და თან უპიროვნო ღმერთი არის დასავლურ სამყაროში. პიროვნული ღმერთი შეურაცხყოფას აყენებს სხვა რელიგიის მიმდევრებს. ამიტომ იესო ქრისტეს უპირატესობა, ერთადერთი უპირატესობა ყველასთვის უნივერსალური წაართვეს და დატოვეს იგი რეფორმატორი, ჰუმანისტი, უფრო კარგი და ამით იგი პირდაპირ გათანაბრდა კონფუციუსთან, გათანაბრდა მუჰამედთან და ბუდასთან და ასე შემდეგ. მოკლედ ესენი ყველა ერთად მორალის რეფორმატორებად დაისახა და ეს რელიგიად გამოცხადა. კატეგორიულად ვემიჩნევი. იესო ქრისტე ღმერთია ყველა ადამიანის სულის სახსნელად. იესო ქრისტე არის ღმერთი. იგი მესამე დღეს აღდგა. თუ არ გიჯერათ რომ იგი აღდგა, ხელი ავიღოთ ქრისტიანობას. მესამე დღეს იგი აღსდგა. თუ არ გიჯერათ რომ იგი სულიწმიდით დაიბადა, მას კაცი არ მეკარება მარიამს, აღარ მიდა მაშინ რელიგია და არ გაუმარჯოს დემოკრატიას და ათეიზმს. ბიბლიის მთელი ეს ადგილებს თუ არ ვიღებთ ისე როგორიც არის ბიბლიიდან მოწოდებული სამყაროს ექვსდღიანი შექმნა ბიბლიიდან, მაშინ დავანებოთ თავი ამ იმას მithumetes თქვენ ინტელექტს, რატო ხარჯავთ უაზროდ, ჯობია მიიღოთ წუთი სოფლის ეს სიამტკბილობა და გაიხარეთ ფული აკეთეთ. და თუ ეს გჯერათ ჩაჯექით ამ იმაში რომ ღმერთმა სამყარო ექვსდღეში შექმნა ისე როგორც ბიბლიაშია, ასევე თუ არ გჯერათ პირველი 11 თავი დაბადებისა და თუ ამას სიმბოლურ მნიშვნელობას ანიჭებთ, ფილოსოფიური ინტერპრეტაციებით შედიხართ, ეს დარღვევა იგივე ბიბლიის პავლეს წერილის კორინთელების მეორე თავის მერვე მუხლისა. ასე რომ შემოკარგებო, მე ახლა გაგაცანით მე როგორ უყურებ ამას. და არც ეჩხობები არავის. ამიტომ გარკვეული იმით რაღაც გარკვეული ნაბიჯი გადადგმულია, როცა დამყაყებულ კომუნისტურ მართლმადიდებლობას ახალგაზრდები იმ წიაღში აღსდილები, რომელსაც მართლმადიდებლურ წიაღში გამოვიდნენ თავის ინტელექტით, გულწრფელობით და უშუალობით დაუპირისპირდნენ ამას და როგორ მოექცნენ. პირდაპირ რა სერჩი ადამიანს? დეგენაშვილის ოჯახი რა დღეში არის? ბახიძის ოჯახში რომ არაფერი არ ავთქვა. რა დააშავეს ამებმა? კრიმინალები არიან? პასუხი ვაგებინოთ. რა დააშავეს? მხოლოდ გამხილეს? მერე მხილებისთვის უნდა დაისაჯოს ადამიანი? გამხილეს, ხუბი გესროლეს. მერე გამხილეს, უძდელად. ესენი ძილობიანი ხილება მიდის, გაჯანსაღება მიდის, გადასარევია პირდაპირ. აი ეს ხალხი აიძულეს დასულიყვნენ. რითი განსხვავდება ახლა კომუნისტური სივრცე მართლმადიდებლური ქართული სივრცისაგან? იმათ ყავდა თავიანთი დისიდენტები და დედა უტირეს, კიდე კაი ფსიქიატრიულში არ დააწვინეს ესენი ტყავსაძროლებენ და ფსიქიატრიულ იმაში სუყველა მარქსიზმის გამაჯანსაღებლები იყვნენ სოციალისტები ძირითადად ეროვნულ ნიადაგზე. და დედა უტირეს ზვიადის ოჯახს, კოსტავას ოჯახს, შამანაურის ოჯახს და ვის კიდე არა და არა. აი ინსტიტუტთან რიცხავდნენ. აი რით არის უპირატესი ეს კომუნისტური მართლმადიდებლობა, ეს დიქტატორები, იაკობები და შიოლაშვილები და აი რით არის და ბრეგაძეები და ვიღაცა რო შეყარეთ მან და რით ახართ უკეთესები და ამრად და რატომ გადაყარეთ ხალხი, რომლებიც თქვენ გამხილებთ და თქვენ ვიგინდარობაში. უნდა გიხაროდეს ხო, ძმა თუ გამხილეს ძმას, მადლობელი იყავი. ეხლა რატო ამართლებთ თქვენ სიბინძურეს? რატო აპარავებთ, თუ შეიძლება ასე თქვა, შემოვიდა ეს ტერმინი ხანებაში და ნება მიმოზეთ მეც ვიხმარო, რატო აპარავებთ შიოლაშვილის სიბინძურეებს და ამართლებთ, რომ ეს სუკის აგენტი არ არის? სუკის აგენტი კი არ არის, სუკის ოფიციალური პოდპოლკოვნიკი არის, თუ პოლკოვნიკი იყო, არის და იქნება, რომელიც რუსეთის სამსახურშია და მისი ნაყოფებიც აგერს საქართველოსი 20% დაკარგულია, ხალხი გადაყრილია, ვინც ამას ამხელს სოციალური, ვთქვათ, პოლიტიკური მოტივებით ისენს დევნილობაშია და რომ არაფერი არ ვთქვათ რელიგიური. რელიგიური იმაში ვინც ამხილეს და არასწორი და მოუწოდებენ, არ გააკარეს ეს თეოლოგები. ვერისთვის ასწავლე? რისთვის ასწავლე თეოლოგი თეორეტიკოსი პრაქტიკოს მღდელს, რომ აგეშველება, რომ იგითითა სისულელეებისკენ? ამიტომ რა შენ უფრო გიგანაძე უფრო ჭკვიანია ვიდრე კობახიძე, ვიდრე ჭიღლაძე, ვიდრე ტატეგინაშვილი თუ გეგელაშვილი. ამიხსენეთ, რომელია უფრო ჭკვიანი მათ შორის? ეს აფერისტია გიგანაძე. ეს მოსომხო ტიპი აფერისტია, მამაძაღლია და ასეთი მამაძაღლობა არ შეუძლიათ იგინაშვილს, კობახიძეს არ შეუძლიათ ამათ ეს მამაძაღლობა. თორე იმ ამაძაღლებდნენ, დარჩებოდნენ, ყველაფერს გააკეთებდნენ იქა და გაიუმჯობესებდნენ ცხოვრების პირობებს, არცადაც არ მოუწევდათ წასვლა. ესენი არიან გულწრფელი ხალხი, რომელსაც მართლა აქვთ რწმენა იმისა, რომ მართლმადიდებლობა არგია და ესენი არასრულებენ. მსგავს იმ ოპტიმისტურ ახალგაზრდა კომუნისტებს, რომლებსაც ჯეროდათ კომუნისტური იდეალებისა, მე მელაპარაკებოდნენ ესეთ ხალხი და აი ესენი არასრულებენ, ესენი უპატიოსნებია. აი სწორედ აქ შემოდივარ ამ
ჩემი ქრისტიანი ძმების გასაგებად, რომ მართლმადიდებლობა არ გაიკაროთ მართლმადიდებლობა. ეს დოქტრინალურად არასწორი რელიგია. ეს არ არის ქრისტიანობა. ეს თავსმოხვეული არის. ეს გადამუშავებული ვარიანტია ჯერ ბიზანტიაში. ჯერ როდესაც ეს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა, აქ დამთავრდა ყველაფერი. მეოთხე საუკუნის 30-იანი წლები, ხო? 313, 30 წლები. აი ეს რომის იმპერიაში მოხდა. ა დაგვაფიქრო სამან. ამიტომ ინდივიდუალურია ქრისტიანობა და სადაც ვარ ჩვენ ინდივიდუალურად თუ სახელმწიფოს გამოვეყოთ ამ ხრივ, სახელმწიფოს ინტერესების დამცველი როცა არის, ქრისტიანობა ჩემთვის ის უკვე ქრისტიანობა აღარ არის. ჩემი დამცველი უნდა იყოს ღმერთი და არის კიდევაც. იმიტომ რომ ისეთი ხანა არის ახლა, რომ სახელმწიფო რელიგიათ ეს არც უთქვია ქრისტეს გამოაცხადეთო. როდისა თქვა? თვითონ დაარსებდა მაშინ ამას. დაარსდა ადგილობრივი ეკლესიები ოჯახებში იკრიბებოდნენ ხალხს და ბიბლიაზე ლაპარაკობდნენ. აი ესე სული წმინდით აღძრული ადამიანები ზეპირად ლაპარაკობდა პეტრე მოციქულები. ეს მერე ჩაიწერა და ჩვენამდე მოვიდა, რედაქცირება გაუკეთა ამას და პირველობა ამ რედაქცირებში აიღო ეკლესია მიმის კრება, ამის კრება. იცი რა არის კრებები და კონფერენციები რო წავიდა, იმიტომ არის ჩვენი საქმე კარგად. მოდით დაუბრუნოთ ქრისტე ინდივიდუალურად ყველა ადამიანს. თითეულ ადამიანს უნდა ქონდეს უფლება და აქვს კიდევაც, რომ თავის ენაზე ბიბლია გადაშალოს, წაიკითხოს და იყოს კარგი, თქვათ მზარეული, კარგი ზეინკალი, კარგი პროფესორი და შემდეგ, კარგი მუსიკოსი. ესე იგი, საყოველთა უნდა გახდეს ქრისტიანობა პიროვნება ადამიანის სულის სახსნელად და მისი ინტელექტის გაფორმებისათვის. ეს თუ არ მოხდა და ეს სასწაული არ მოხდა, რა გვინდა ეს რელიგია? ეს არაფერ განსხვავდება სხვა რელიგიებისაგან. უპირატესობა ქრისტიანობისა ის არის, რომ ეს არის საკაცობრიო ყველა ადამიანის სახსნელად მოსული პიროვნება. თუ არ გჯერათ ცოდვის პირველყოფილი ცოდვისა, ადამ რაც გააკეთა და ماشي დაბადებული ჩვენ დავშორდით ღმერთს და მოვკვდით, მაშინ რელიგიით როგორ გავცოცხლებით? რელიგიით, რელიგია იყო მაგრამ მარქსიზმი, აბა რა ჯანდაბა იყო. უბრალოდ მიბმული იყო ლენინთან და მარქსთან. რელიგია არ არის, კავშირი ცოდვილ ადამიანთან არის რელიგია. ეს არის მარქსის თეორია, დარვინი რელიგიური საფუძვლები დარვინის და მიბმული ვართ მაგას და აღორძინდა ნეო მარქსიზმი, ნეო დარვინიზმი, ნეო ათეიზმი ევროპაში. ევროპაში ვინც შევიდა და განათლებული ხალხი შევიდა, მოწონთ ახლა ევროპაში რა ცხოვრება არის? ბიუროკრატიული აპარატი ყველგან, საბუთები, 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 საბუთები და ეგრიტინები, კაც, რაღაცა ორი პარასკევი დაგჩენია და ეგრიტინები მოგალაკეთ მიმიღე რა, რომ შენ მონავიყო. რა არის ევროპის მოქალაქეობა? სახელმწიფოს მონათყოფნა. ამასაც გვამადლიან. ამიტომ რას ველოდებით ამ დამპალი, ამ აკოთებული სამყაროსა, რომელსაც სუნიაზდის და სიხარული იმისი გვაქვს, რომ გამოსყიდულია და ჩვენ ველოდებით, აი წოთისობისგან გამოყიდული, გამოცალკევებული რო ვართ ჩვენ, ჩვენ ერთმანეთ ქრისტიანებს გადაძახილი ვარ და ვაი რომ ქრისტიანები დაქსაქსულები არიან. მოვძებნოთ ერთმანეთი ქრისტიანებო და ქრისტე შევიყვაროთ და გადაგვატანინებს ბიუროკრატიული სახელმწიფოებში ცხოვრებას, იცით თუ არა, თორე ეძებეთ კაი ქვეყანას ად არის, არს ად არის დედამიწაზე კაი ქვეყანა. დაიმახსოვრეთ ეგ. არა, რას გავს ყველაფერი? ნახე, ყველაფერი ფულს დაუქვემდებარეს. მამონა, ფული თუ არა კაცი არ ახარ. გინა თეოლოგი იყავი და გინა ჰემინგუეი იყავი. ვის რა ჯანდაბა თუნა ეგ? იქნები გატყავებული. ამიტომ რა დღეში არის სამყარო, ამას ჩვენ ღმერთმა ბიბლიიდან გვაჩვენა და უფრო ვარესი ელოდება. ასე რომ ნუ ელოდებით საქართველოში აყვევებას. ჯერ ამერიკა არ ყავს კარგად და დასავლეთის ქვეყნები არ ყავს, რას გავს გერმანია? ხო აკეთა ისე გამოთაყვანდა რუამდგარი იყო მარტინ ლუთერი, ეხლა რო გავაცოცხლოთ, გადაირეოდა რას წარმოიდგენდა, რომ თავის ქვეყანა ჯერ მისი რელიგია და არს ეს მარტინ ლუთერიანობა. ეს რა ვიცი ახლა, ეს სისულელია ხო? და შემდგომ ამისა ფეხბურთის გერმანელები წარმოდგნენ ყატარში, ნება უნდა მიეცათ, რომ მათ ჰომოსექსუალისტური რაღაცა სამკლაურებით გამოსულიყვნენ, ეგრეთ წოდები LGBT სიმეები, ეს დებილები ესენი. აი სადამდე დაეცა ევროპა. და რო არ დართეს ნება, ამიგერ რაღაცა პროტესტი გამოთქვეს მთელი ამბავი და ერთმა დასაჯა და გააგდო ჯგუფიდან. ამ სასაუბს ვერანვერ ხედავს. სადამდე დაეცა გერმანია? ეს პროტესტანტული გერმანია, რეფორმატორული გერმანია, დასავლეთი რეფორმატორები რაზე აფუძნებდნენ? მე როგორ მოხდა აი ამის და ნელ-ნელა ეკონომიკის განვითარება, როცა საფუძვლად ცოცხალი ღმერთია და არა ადამიანის მიერ შეთითხმული რელიგია. ხედავთ, ყველაფერი სახეზეა, მეგობრებო რა. ამიტომ მე ამ აუდიო ჩანაწერს შემოგთავაზებ, წაკითხულს ეფსეჯობია მოისმინონ და ასე მხარში დაუდგები იმ ადამიანებს, ვისაც ასეთი ქრისტეს სიყვარული შერჩენია
და ხმერთი მიხედავს მაგ ადამიანებს, რამდენად სწორი არის ის. აი ზოგიერთი გულწრფელი ადამიანი ყველა ვარიანტში ღმერთისთვის მისაღებია. აი პავლე მაგალითად, იმ ორთოდოქსიაში, რომელშიდაც იმყოფებოდა იგი და სინოდის წევრი იყო, ღმერთმა არ დატოვა მათ შეხვდა გზაზე მოადრო და ქრისტიანი გახადა. ესე იგი, რელიგიური ფარისევლობიდან ეს კარგი ადამიანი, აი კარგ ადამიანს ღმერთი ხვდება და თავის სამსახურში ჩაიყენებს. ღმერთო მიხედე ყველა კარგი ადამიანს, ვინც პავლესავით ისევ ემსახურებიან და ცდილობენ გამოაჯანსაღებინონ მართლმადიდებლობა. აი შეხვდი მას და ისევე მოაბრენ როგორც პავლე მოაბრენ და მათი ინტელექტი გამოადგენს ქართულ სივრცეში ყველას, იმიტომ რომ ის ხალხი ინტელექტუალები არიან, წიგნერები არიან და არ არიან გათახსირებული, მაგრამ მღვდლები ყავთ თქვენ ჩამორიგებული. მამათმავლები, დედათმავლები, აგერ არიან რა უამრავი, მე გარკვეული გაგებით არიან კიდე პედოფილები. ეს დამალული არ არის. აი ამის მხილება იყო განდევნილი ამ ახალგაზრდების მიერ, რომლებიც გადახვეწილი არიან სამშობლოდან და ქართველებს არაწუხებთ ეგა. და იქაც კი, იქაც არასვენებენ ფეისბუქებზე და თავდასხმებს ახორციელებენ. თქვენი გულისთვის რა ისენი, თქვენ უფრო მაგარი ქართველები ხართ და მოქალაქეები ვიდრე ისენი? და მათ ინტელექტს ჩვენ არ ვიყენებთ. გავყარეთ გარეთ. მე კარგი, მე მიუღებელი ვარ ყველასთვის და არ მაქვს პრეტენზია საერთოდ აბსოლუტურად. არანაირი კონკურენტი არ აღარ არავის. მაგრამ მე ვლაპარაკობ იმას, რაც მჯერა, რაც მწამს და შეიძლება აი სამყარო ღმერთის გაჩელი, პატრონი რო ღმერთია, ვენაცვალე მასული შეაც არ უნდა წავიდე. თორე რა გამაძლებინებ და ისე ამ დედამიწაზე ირგვლივ რა ხდება? რა ხდება? ნუ რომელი ქვეყანაა ნორმალური მითხარით? აი ნორმალური ქვეყანა რომელია? რა გახთა საბუთებზე საბუთები? რა გახთა? რა ის ბიუროკრატია საფრანგეთში, ბიუროკრატია ამერიკაში, ბიუროკრატია ყველგან, ბიუროკრატოს ფრანგული სიტყვა და ბერძნული შე ბიურო ბურო მაგ იდის ძალაუფლება. აი ესე რა ტიპი და ეს ქახალდი გააკ, ეს არის აბა მოაწერე ხელი საბუთი მაჩვენე, აბა ისა, აბა ჩაიხადე, აბა ჯა გაიკუზე. ყველა მიდის ჭიტინი. და ვარ დანომრილები, დანომრილები და მთელი რიგი პლანეტა დაამსგავს ეს ერთით დიდ ციხეს. სადაც პატიმრება და გამოგვაცხადებს და დიდი უმრავლესობა და დანარჩენები ზედამხედველებად. და ეს ბიუროკრატები როგორ არიან? ჩა ესე რა. აი ეს თუ არ დავინახეთ ჩვენ, თუ არ გავაკრიტიკეთ და იდეალიზმით არ წავიდეთ ევროპაში, რომანტიული ბუშტებით არ წავიდეთ. ჩვენ არავინ არ მიგიღებს ევროპაში, რომ კარგი ქრისტიანები ხართ. კარგი ქრისტიანი ქრისტეს გარდა არავის არ უნდა. ჩვენ სწორედ კაი ქრისტიანი ვართ, იმიტომ ვართ მიუღებელი, სადაც არ უნდა წახვიდეთ. ასე რომ ცდება ადამიანი, ვისაც გონია ქრისტიანი რო ხარ, ჯაგეხუტება საფრანგეთ. ზუ ფეხებზე კიდე მაგა ეზენი არიან ჰუმანის ათეისტები. დარვინიზმი გრიალებს სოფლიოში. სკოლაში ყველგან რა საქართველოს მოგონელია ჰომოსექსუალიზმი? აა რა შევარცხენ ევროპის სახელმწიფოები, რომელმაც დააკანონეს ჰომოსექსუალიზმი და პირდაპირ წინააღმდეგობაში მოვიდა ბიბლიური მცერებთან. არ არის ევროპის ქვეყნებში დაკანონებული ესა? არ არის, არის ყლარჭებიან ჰომოსექსუალისტები ყველგან, ლესბოსელები და სად ვასწავლოთ შვილები? გამაგებინეთ ერთი, ვინც ქრისტიანული წმენით იზრდება. ეს რა არის? ამიტომ იდეალური სახელმწიფო არსად არ არის. ქრისტე კი არის. ქრისტე ყველგან არის და საერთოდ შემოუშვათ ჩვენ გულებში. მოკიდოთ ბიბლიას ხელი და მისი წერილი, ამ საყვარელი არსების წერილი, მისთვის, აი ამ საყვარელი ღმერთის საყვარელი შვილისთვის მინაწერი არის, რომელიც იმდენად შეიყვარა ეს მთელი ეს ამ ადამიანები, რომლებიც ამ წუთისობელში გზაყვალარეულები არიან, ძე გამოაგზავნა, რათა მე მას დავებრუნებინე მასთან. აი ეს მე მჯერა. ამიტომ არაფერი ბიბლიის გარდა. აი ეს მხოლოდ საღვთო წერილი, მხოლოდ იესო ქრისტე, მხოლოდ მადლით გადარჩენა და დაუსახურებელი. არანაირი თქვენი კეთილი საქმეებით სამოთხეს ვერ დაიმკვიდრებთ. ამაზე არც უნდა ეტრებათ კეთილი საქმე, უნდა გააკეთო ჩემო კარგო. კეთილი საქმე, წმენა თუ გა ქრისტიანობის, კეთილი საქმე უნდა გამოვლინდეს ეს. იაკობის წერილი ამაზე მეტყველებს. წმენით გადარჩენილი ვართ ჩვენ მადლით და არა ჩემი კეთილი საქმეებით. ამიტომ ჯერ გადარჩენილი ვარ მე იმ აქტით, რომელიც მამამ განახორციელა ძეში და მე ამას როცა ვიღებ წმენით, გამოვავლენ ამ წმენის შესატყვის საქმეებს. აი ესე არის შერიგებული წერილი, ვითომ რო გონია ვიღაცებს წინააღმდეგობა პავლესა და იაკობს შორის. არა და არა.
Այս մինոտ ամետք է չէ մոգ արգելուտ է դավուտեպ դամ այդյու չանած էրս տկենց մոյիսմեն թուկ է իսաց այանախը ինտերնեցի ծոտա բերս, ծոտա ուղեր խուլի է առակ ոմպորտաբելուրի է ծագիտուկ է բերս Ексклюзивный интервью Георги Тигинашвилтан. Румелма архимандритма шеставаза ахсаребазе мисул Георги Тигинашвилс сексуалური კავშირი და როგორი გეგმებოდა თეოლოგის გაშავება. ქართულ ეკლესიაში მიმდინარე პროცესები ბოლო რამდენიმე წელიწადია საკმაოდ მძიმე ფაზაში შევიდა. საპატრიარქოში არსებულ პროცესებს სიმძაფრე არც კომუნისტური წყობის დროს და არც მის შემდგომ პერიოდში აკლდა, თუმცა სიტუაციის განახლება და გამწვავება სათავეს დეკანოს გიორგი მამალაძის დაკავებიდან იღებს. ციანიდის სკანდალმა ერსა თუ ბერში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია და ურთიერთდაპირისპირების სერია წარმოქმნა. ქრონოლოგიურად და ლაკონურად რომ მოუყვეთ, დეკანოს მამალაძის დაკავებას ჭყონდიდის ეპარქიის მმართველის მეუფე პეტრე ცავას მწვავე რეაქცია მოჰყვა. 2019 წლის 31 ოქტომბრის სინოდის ხდომაზე მას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორეს მხილებისთვის მუდელთ მოქმედება შეუჩერეს და სინანულისთვის მონასტერში გაგზავნეს. სინოდის ხდომიდან გამოსულმა ჭყონდიდის მიტროპოლიტმა კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს პიდარასტიისა და მამათმავლობის ცოდვით შეპყრობილი უწოდა. Синодис განჩინებას კი არ დაემორჩილა. საგულისხმოა, რომ პატრიარქს გადაწყვეტილებაში მორჩილებით დაეთანხმნენ სინოდის ის წევრებიც, რომლებიც აღნიშნულ ფაქტამდე მეუფე პეტრეს პირად საუბრებში გადაწყვეტილების განხორციელებისთვის მოტივაციას თანადგომის პირობით აძლევდნენ. ფაქტების გასაჯაროება მედიის საშუალებით ყოველდღიურ რეჟიმში საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა. Თუმცა ამ პროცესს პატრიარქის არც პიროვნება და არც გავლენები არ შეუსუსტებია. უფრო მეტიც, მოგვიანებით ილია მეორემ ის სასულიერო პირებიც დასაჯა, რომლებმაც საკითხის განხილვის შემდგომ ეტაპზე მეუფე პეტრეს პოზიცია გაიზიარეს და დეკანოს გიორგი მამალაძის დაკავება უსამართლობად შეაფასეს. შეხედულებები კი ღიად დააფიქსირეს. Ბოლო წლებში განვითარებული მოვლენები ცხადყოფს, რომ მიამბოხები, რომლებიც საქართველოს ეკლესიაში გამეფებულ დიქტატორულ მართველობას არ ემორჩილებიან, პატრიარქისგან და საპატრიარქოსგან საკმაოდ მძიმე სასჯელს იღებენ. მათ ძირითად უმრავლესობას კი სამშობლოს დატოვება და საკუთარი თუ ოჯახის უსაფრთხოების გარანტად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში თავი შეფარება უწევ. ერთ-ერთ მათგანს გიორგი თიგინაშვილს ტაიმერი ესაუბრა. ამჟამად საფრანგეთში მყოფი თეოლოგი ვრცელ ინტერვიუში საქართველოს საპატრიარქოს მიერ სადამსჯელო მეთოდების სიმძიმესა და მიზეზებზე, ასევე საზოგადოებაში ეკლესიისა თუ მიამბოხეების მიმართ გაჩენილი ბზარების მოტივებზე საუბრობს. გიორგი თიგინაშვილი ტაიმერთან ასევე იხსენებს 2006 წლის ფაქტს, როდესაც ერთ-ერთმა არქიმანდრიტმა ახსარებაზე მისულ 19 წლის ბიჭზე ფსიქოლოგიურად იძალადა და ფაქტობრივად სექსუალური კავშირით შესთავაზა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ საინფორმაციო სააგენტო ტაიმერი ყოველთვის ემსახურებოდა ობიექტურობას, სამართლიანობას, ღირსებას და თავისუფლებას. აქედან გამომდინარე, ჩემთვის მუდამ კომფორტული იყო შემომეთავაზებინა ჩემი წერილები, სტატიები თუ ინტერვიუები, და ეს რა თქმა უნდა მეტყველებს იმაზე, რომ თქვენ გაქვთ გარკვეული ნიშა მედია სივრცეში. ბეჭდურ მედიაში, რომელიც ელექტრონულად ვრცელდება ინტერნეტში და საკმაოდ ბევრი მკითხველი გყავთ. ის ფაქტორი, რომ თქვენი რესპონდენტებიც გამორჩეულები არიან, ჩემი გამოკლებით, გულისხმობს იმას, რომ თავად ხარისხი და თემატიკა არის მეტად საინტერესო, მნიშვნელოვანი და საგულისხმო. Практикулад იმ ფონზე, როდესაც მედია სივრცეში არსებობს გარკვეული პოლიტიკური მდგენელი, არსებობს კონიუნქტურა, ცენზურა, სიმპათია ანტიპათიის გამოვლინებები და მეინსტრიმი. თქვენ გაქვთ რაღაც განცალკევებული მაგისტრალური ხაზი. მორალური თვალსაზრისით და შეიძლება ითქვას, რომ
disidentebistvis, anu im adamianebistvis, რომლებიც რეჟიმებს და სისტემებს არ უჩოქებენ და არჩევანს ყოველთვის საკუთარი პროფესიის სასარგებლოდ აკეთებენ და არა კომფორტისთვის, რა თქმა უნდა, ბევრად კომფორტულია იყოს თქვენი რესპონდენტი და არა რომელიმე სხვა ტელეარხის ან საინფორმაციო სააგენტოსი. შესაბამისად, ის ინტერვიუები, რომლებიც გამოქვეყნდა თქვენ სივრცეში, შეიცავს გულწრფელობის უმაღლეს ხარისხს, სამხილების, მტკიცებულებების ექსკლუზივს და ეს დამსახურება თქვენი რედაქტორის და ჟურნალისტების, რადგან მარტივი არ არის ადამიანი გაიხსნას და ამოატივტივოს ის გრიფით საიდუმლო მასალები, რომლებიც მანამდე მოარულად იყო ცნობილი და არა ასე არგუმენტირებულად და თანმიმდევრული წყობით, როგორც ეს თქვენმა რესპონდენტებმა ჩამოაყალიბეს. მადლობა ამგვარი შეფასებისთვის. Რაც შეხება განსახილველ საკითხებს, პირველ რიგში ვისაუბროთ თაიმერის მიერ გამოქვეყნებული ინტერვიუების მიმართ ერში წარმოქმნილ აზრთა სხვადასხვაობაზე. საზოგადოების გარკვეული ნაწილი ეკლესიაში მიმდინარე პროცესების გაშუქებას აკრიტიკებს. პატრიარქისა და საპატრიარქოს მიმართ კომპეტენტური პირების მიერ გაკეთებულ განცხადებებზე კი წვავედ რეაგირებენ და შესაბამისად ნეგატიური შეფასებები კეთდება. Თავი რა არის? საზოგადოებას ჩვენ უნდა შევაგონოთ, მოუწოდოთ და მათ მიმართ თანაგრძნობით განვიმსჯავროთ. მე მესმის, რომ მათთვის ავტორიტეტი მეტად მნიშვნელოვანია, ვიდრე საეკლესიო მოძღვრება, ვიდრე ქრისტიანული პრინციპები, სახარებისეული ნორმები. რატომ? იმიტომ, რომ მათ სწორედ არ მიაწოდეს და არ განუმარტეს თუ რას წარმოადგენს ის მოძღვრება, რომელსაც ისინი აღსარებლობითად მიეკუთვნებიან. Ამიტომ აქ მნიშვნელოვანია გაიმიჯნოს ეკლესია, როგორც რაობა, როგორც ცნება, როგორც იესო ქრისტეს ცოცხალი ორგანიზმი და საპატრიარქო, როგორც ადმინისტრაცია, მენეჯმენტი და ორგანიზაციული ნაწილი. არ შეიძლება, როდესაც ადამიანი აკრიტიკებს ეკლესიის პოლიტიკას, ამის გამო ის ეკლესიის მოწინააღმდეგედ შერაცხო. ეს დაახლოებით იმას ჰგავს, რომ როდესაც ადამიანი კონკრეტული საავადმყოფოს მედ პერსონალს აკრიტიკებს, მას ცილი დასწამო და შერაცხო, როგორც მედიცინის წინააღმდეგ მოლაშქრე. ჩვენ ეს უნდა ავუხსნათ, თუ სად გადის ზღვარი ეკლესიასა და საპატრიარქოს შორის. რა არსებითი და მნიშვნელოვანი სხვაობაა და საზოგადოება, თუ კი იქნება მიუკერძოებელი, რა თქმა უნდა სწორ დასკვნებს გამოიტანს, როცა ჩვენ მიზეს შედეგობრიობაზე ვსაუბრობთ. ჩვენ ვცდილობთ, რომ მარტივი ენით, შედარებებით, ასოციაციებით, ზოგ შემთხვევაში ხისტი განმარტებებითაც კი, მათ სიფხიზლე შევძინოთ და ავუხსნათ, რომ სოციალური თანასწორობის ასეთ პიკში მყოფ სახელმწიფოს, რომელსაც ჰყავს 700,000 სოციალურად დაუცველი ადამიანი, 320,000 საბანკო დავალიანების მქონე პირი, 25,000 პატიმარი, 1,500,000 ემიგრირებული, იძულებით გადაადგილებული პირი და ადგილობრივი 400,000 მეტი ლტოლვილი, სამღვდელოება ცხოვრობდეს ყველაზე დიდ ფუფუნებაში, კომფორტსა და განცხრომაში. Და რომ მუნიციპალური თუ ცენტრალური ბიუჯეტიდან იღებდნენ კოლოსალურ ფინანსურ სახსრებს და მათ არ ქონდათ არც აუდიტითი ვალდებულება, არც რაიმე რევიზირება და მონიტორინგი ხდებოდეს ფინანსური პოლიციის მხრიდან და ჩვენ არ ვიცოდეთ ხარჯების მიზნობრიობა. ეს საკითხი უნდა აფიქრებდეს ჩვენს ღარიბ საზოგადოებას, სადაც ოფიციალურად უკვე 25% უმუშევარია, ხოლო სიგარიბეში მყოფი არის 50% და გაეროს კვლევების თანახმად საქართველოში 80,000 ბავშვი შიმშილობს ყოველწელს. როგორ შეიძლება ამ ყველაფრის შემხედვარე საზოგადოებას მინიმუმ კითხვები არ გაუჩნდეს, არის თუ არა ნორმალური ეპისკოპატისა და სასულიერო პირების ასეთი გაზულუქება? გასაგებია, მაგრამ ხო გუყავს ისეთი სასულიერო პირები, რომლებიც მხოლოდ საკუთარი მონასტრული შრომისა და მრევლის შემოწირულობებით არსებობენ. ისინი ხომ ამგვარად პატიოსნად არიან ღმერთის სამსახურში? ის სასულიერო პირები, რომლებიც შემოწირულობით ცხოვრობენ და დამოკიდებულნი არიან მრევლის სარგოზე, მათ მიერ გაღებულ გულმოწყალებაზე, ხედავენ, რომ მათი ზემდგომები და კოლეგები სცოდავენ. ამორალურად, უზნეოდ, ანგარებიანად, მომხოეჭელურად ცხოვრობენ, მაგრამ მათ ამაზე პროტესტი, ამბოხი და წინააღმდეგობა არ აქვთ. იმიტომ, რომ აქვთ შიში
დაუტევონ სამღვდელო პატივი, იციან რომ მათ აქტივობას დევნა და შევიწროება მოხვება. ისინი მომხიბვლელი მისაღები ლამაზი სიტყვებით ქადაგებენ, მოგვითხრობენ ჩვენ აღმსარებლობაზე, მოწამეობაზე, რეპრესიებზე, მაგრამ თავად ძალიან მცირე გამონაკლისების გარდა არავინ მიდის იმ ძიმე ხვედრზე, რაც ყველა ქრისტიანისთვის გამზადებულია წუთი სოფელში. როგორც მაცხოვარი ამბობს, უარყავ თავი თვისი, აღიღე ჯვარი თვისი და შემომიდე ქიმე. საკუთარი თავის უარყოფა რას გულისხმობს? საკუთარ ეგოზე მაღლა დგომას და ეგო ხშირად არის პატივმოყვარული, სჭირდება გარანტიები, გარკვეული რესურსები, რომ საზოგადოებაში ტივტივებდეს. ამიტომ მღვდლების მთავარი პრობლემა ის არის, რომ ისინი არჩევანს მაინც თავისი წოდების შენარჩუნებისთვის აკეთებენ და არა პრინციპებისაკენ, რისთვისაც მოგვიწოდა მაცხოვარმა. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეკლესია და საპატრიარქო უნდა გაიმიჯნოს. რატომ? ან რით განსხვავდებიან ერთმანეთისგან? საპატრიარქო ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც არასდროს არ უმსჯელია არცერთ პრობლემაზე პირველ რიგში. არასდროს უღიარებია საკუთარი ბრალეულობა. არასდროს მოხდია ბოდიში საზოგადოებისთვის. არასდროს უგრძნია პასუხისმგებლობა იერარქიასა და სამღვდელოებაში არსებულ უზარმაზარ დარღვევებზე. არასდროს ჰქონია რეფლექსია და პრიორიტეტთა გადაფასება. არასდროს გამოქომაგებია დაჩაგრულს, დევნილს, დისკრიმინირებულსა და დაუცველს. არასდროს ყოფილა დემოკრატიული, ცივილიზებული და კანონის პატევის მცემელი. არასდროს უწოდებია რუსეთისათვის მტერი და დამპყრობელი, ხოლო რუსეთის ეკლესიისთვის ანტიქრისტიანული. არასდროს უზრუნია მრევლის განათლებასა და კატეხიზაციაზე. არასდროს მიმხრობია სახელმწიფოს დასალულ პლატფორმასა და პროევროპულ ვექტორს. არასდროს ყოფილა სოციალურ მსახურებაში ან სოლიდარული ღარიბებთან, შრომელ და უმწეო ხალხთან მიმართებაში. არასდროს ყვარებია მისგან განსხვავებულად მოაზროვნე. არასდროს დაუცავს სჯულის კანონი, სახარებისეული პრინციპები და დოგმატური სწავლება. საპატრიარქო არის ეკლესიის ცნების მტერი და ის წარმოადგენს კრემლის მეხუთე კოლონას საქართველოში. რაც შეეხება ეკლესიას, ჩვენი სწავლა მოძღვრებიდან გამომდინარე, ეკლესიას მარადიული მღვდელმთავარი, ანუ იესო ქრისტე მართავს, ხოლო ის იმართება, რეგულირდება, სხემობს და არსებობს შვიდი მსოფლიო საეკლესიო კრებების დადგენილებით. ადგილობრივ საეკლესიო კრებათა განწესებით, სახარებისეული პრინციპებით, 10 მცნებითა და 9 ნეტარებით, რომელიც მოცემულია ბიბლიურ მემკვიდრეობაში. ეკლესიური უცდომელობის გამოვლინების რამდენიმე სივრცე არსებობს. საეკლესიო ტრადიცია, პატრისტიკა, პატროლოგია, ანუ წმინდა მამათა სწავლებები და ის მემკვიდრეობა, რომელიც მათ წერილობითად გვიანდერძეს და საეკლესიო გარდამოცემა. ამ შემთხვევაში, თუკი ჩვენ ვამბობთ, რომ სამღვდელოება იქცევა არასწორად, სწორად ან ჩამონათვლის შუქზე ვამჩნევთ მათ სიმრუდეს, მათ პროფანაციასა და გაუკუღმართებას. შეფასებებისას არცერთ შემთხვევაში არ უნდა მონაწილეობდეს სუბიექტივიზმი. ჩვენ ხომ არ ვუწუნებთ მათ თვალებს, შესამოსელის ფერს, ფეხსაცმლის სახეობას და ასე შემდეგ. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ისინი თავის სიტყვაშიც და ქმედებაშიც წინააღმდეგობაში მოდიან იმ გაგებასთან, რაც ეკლესიაში მოიაზრება. ეკლესია არის ცნება, რომლის უკანაც დგას უზარმაზარი ბიბლიური მემკვიდრეობა. ვინც ამას ღალატობს, რა თქმა უნდა, ის ეკლესიიდან სულიერად განდგომილია. ამიტომ ჩვენ გვყავს ფორმალურად ეკლესიის დიდი საზოგადოება, მაგრამ რეალურად მენტალიტეტით, ცნობიერებით, აზროვნებით ისინი დისტანცირებულები არიან იესო ქრისტესგან, რომელიც არის ცოცხალი ღმერთი. დღეს ეკლესია სოციალურ მსახურებას ეძება? არა. სჯულსა და მორალურ ზნეობრივ პრინციპებს იცავს? არა. ხედავთ, რომ პედოფილური და ჰომოსექსუალისტური ლობი არსებობს. საერო სიბრტყეზე ეს შესაძლოა ნებადართული და ნორმალური მოვლენაა, იმ კუთხით, რომ იგი არ წარმოადგენს კრიმინალიზებულ ცოდვას, ანუ დღეს აღარავის იჭერენ არატრადიციული სექსუალური იდენტობის გამო. თუმცა პედოფილია საერო სამართლითაც დასჯადია. მაგრამ საეკლესიო სივრცეში მორალური გადაცდომები ცოდვა და ის დასჯადია. დასჯა არნიშნავს დაღუპვას, დისკრიმინაციას და ადამიანის გარიყვას. დასჯა ყოველთვის არის აღმზრდელობითი, ყოველთვის მიმართულია გამოსწორების იდეისკენ, რეაბილიტაციისკენ,
დაკარგული ცხრის უკან დაბრუნებისკენ და საზოგადოებამ სწორად უნდა მოახდინოს იდენტიფიცირება, სად არის და რა არის ჭეშმარიტება. Იდეა ქრისტიანობისა, მისია და დანიშნულება ეკლესიისა. Როდესაც ამას სწორად განსაზღვრავს, ბუნებრივია მტერს და მოყვარეს ერთმანეთისგან თავისთავად გაარჩევს და ჩვენ, ანალიტიკოსებს, ექსპერტებს, თეოლოგებს, რომლებსაც გარკვეული კომპეტენცია და კვალიფიკაცია გვაქვს, შევაფასოთ თუ რაში მდგომარეობს კანონ დარღვევა, გადაცდომა და სად არის ნეობრივი ან სულიერი მოწიფულობა, მტრები კი არ გვიწოდონ. Ერთგვარი არბიტრები, გულშემატკივრები და შეიძლება ითქვას, რომ სახურები, რადგან ჩვენ ამით ღმერთს ვემსახურებით. ამაში არც გასამრჯელოს ვიღებთ, არც თანამდებობას გვირდებიან, მხოლოდ გულანწყავენ, გუწყევლიან, გვემუქრებიან, ფიზიკურად გვეხებიან და იძულებით სამშობლოს გვატოვებინებენ. ამიტომ საზოგადოება უნდა დაფიქრდეს, თუ რამ გვაიძულა ჩვენ, თეოლოგთა სპექტრის 90%, რომ გადავიხვეწეთ სამშობლოდან. Რატომ გვაბრალებენ ყოველთვის, რომ თითქოს ვფინანსდებით, რომ თითქოს რაღაც კონსპიროლოგიურ შეთქმულებებს უწყობთ ეკლესიას, გვინდა რევოლუცია, წინააღმდეგობა, ამბოხი, გადატრიალება და თუ კი ჩვენ ვიღაც გვკვებავს ფინანსურად, ეს რაღაცაზე ხომ უნდა დაგვეტყოს? Იცით, რომ თეოლოგების აბსოლუტური უმრავლესობა არაპროფესიული დანიშნულებით მუშაობს, იმისათვის, რომ ოჯახები არჩინონ. Ასე ვიყავით საქართველოსშიც და ასე გვიწევს ცხოვრება ემიგრაციაშიც. Თუ არ ჩავთვლით ცირეოდენ ჰონორარებს, როცა კი რომელიმე ჩვენგანი რაღაცას თარგმნის ან კონფერენციაზე გამოდის და ამას სულ ერთჯერადი გაელვებები აქვს ხოლმე. Სპორადულად და არარეგულარულად. საზოგადოება მიკერძოებულად და მხარე დაღიქვამს იმ სასულიერო პირებს ან თუნდაც თეოლოგებს, რომლებმაც პატრიარქისა და მაღალი იერარქიის სასულიერო პირების მხილება გაბედეს. ეკლესიაში მიმდინარე ფაქტების არგუმენტირებულად გასაჯაროებით, როგორც სასულიერო პირები, ასევე თეოლოგებიც ღია დაპირისპირებაში შევიდნენ ილია მეორესთან და სინოდის წევრებთან. ეს პროცესები ბოლო დროს მეტად აქტუალური გახდა და საკმაოდ სარისკო ფაზაში შევიდა. Როგორ ფიქრობთ, საზოგადოებას რამდენად სწორად ესმის ეს ყველაფერი? Როდესაც ჩვენ გადავედით მხილების ამ უმძიმეს ფორმაზე, რომელიც ჩვენთვისაც არ არის მაინც და მაინც სასიამოვნო ამპლუა, უნდა ითქვას, რომ სანამ აქამდე მივიდოდით, ჩვენ ვცადეთ პრაქტიკულად ყველა ინსტანციაში, ეკლესიის შიდა სტრუქტურაში, სხვადასხვა სივრცეში ვცადეთ, რომ ეს საკითხები წამოგვეჭრა სულიერი თვალსაზრისით. განგვეხილა ეპისკოპატში, სამღვდელოებაში, მაგრამ აღმოჩნდით ძალიან პარადოქსულ ვითარებაში. Მოცემულობა იყო ბევრად ტრაგიკული, კიმნეული და თავზარდამცემი, რადგან ჩვენ მივდიოდით საჩივრებით იმ ადამიანებთან, რომლებიც აღმოჩნდა, რომ თავად იყვნენ აღმასრულებლები ამ ცოდვისა და თავად უწყობდნენ ხელს ასეთი ტიპის დარღვევების გავრცელებასა და ტირაჟირებას ეკლესიაში. ამიტომ აზრს მოკლებული იყო შიდა საეკლესიო სივრცეში ძმათა შორის განხილვა, რადგან ჩვენ არავითარი ხელწიფება, ბერკეტი და საშუალება არ ჰქონდა იმისთვის, რომ იმ პრობლემებისთვის გვემკურნალა, რაც ეკლესიაში დაგროვდა. როდესაც მოგმართავდნენ დაზარალებულები, მათი მშობლები, ასევე თავადაც ხვდებოდით გარკვეული უხერხულობების თვითმხილველნი და ზოგიერთი მათგანი ჩვენთან საუბრებში აღიარებით ჩვენებასაც იძლეოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ იძულებულნი გახვდით, რომ საჯაროობის, ღიაობის და გამჭვირვალეობის გზა აღვერჩია. Ეს არ არის საუკეთესო გზა, მაგრამ მხოლოდ ეს ერთადერთი გზა დარჩა იმისთვის, რომ ჩვენ, როგორმე ეს ორგანიზაცია, საპატრიარქო, რომელიც უზურპირებას უკეთებს ეკლესიის როგორც ცნების რაობას და საკუთარი თავის იდენტიფიცირებას ახდენს ეკლესიასთან, ვამხილოთ იმისთვის, რომ თავად ისინიც გადარჩნენ და ასევე ის მილიონობით ადამიანი, რომლებიც მათ ნდობას უცხადებს, ვინც მოტყუებულ შეცდომილ ყოფაშია. Საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანია, რომ უფრო უკეთესი ეკლესია ჰქონდეს, მაგრამ ამოცანაა ის, რომ ამ მიზნის მისაღწევად გვჭირდება საზოგადოებრივი დისკუსია და ხალხის თანამონაწილეობა. ერი რამდენად იყო მზად ამ ყველაფრის მისაღებად? ერში საზოგადოების იმ ნაწილს ვგულისხმობ, რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენს იმ თვალსაზრისით, რომ ღრმარწმენითა და მოწიწებით არიან გამსჭვალულნი პატრიარქისა და საპატრიარქოს მიმართ, ხოლო
Oponirebaში შესულ პირებს მტრებად აღიქვამენ. Რამდენად რაციონალურია ის რისკი, რაზეც თეოლოგები და სასულიერო პირები ძახვედით. Ქრისტიანობის ისტორიაში არსებული პრეცედენტები გვაძლევს იმედისა და ოპტიმიზმის შესაძლებლობას, რომ უფრო ნათელფერებში წარმოვიდგინოთ ხვალინდელი დღე. Რისკი ყოველთვის არ არის ხოლმე რაციონალური, რადგან ეს სინდისის საკითხია. Როდესაც სინდისი გაძლევს შესაძლებლობას, რომ გადაწყვიტო და საკუთარ თავს უთხრა. ბოროტებისადმი დაუმორჩილებლობა, ისეთივე მორალური ვალდებულება, როგორიც სიკეთისათვის ხელშეწყობა. Ამიტომ მე ეს მომწონს თუ არ მომწონს, ჩემთვის ეს მოსახერხებელი არ თუ რთული, ამაზე მივდივარ, ჩავები ამ ბრძოლაში, რომ სინდისთან ვიყო თავისუფალი და მშვიდად მეძინოს. Არ შემცხვეს ხვალინდელი დღის. Ეს არის არჩევანი, რომელსაც ქრისტიანი ინსტინქტურად უნდა აკეთებდეს და ამას არ სჭირდება ჰეროიკული აღდგინება. Არ სჭირდება გმირული უნარჩვევები. არ ვთვლი, რომ ჩემი საქმე არის თავდადება და თავგანწირვა. ვთვლი, რომ ეს აბსოლუტურად ნორმალური, ჩვეულებრივი და ბუნებრივად სავალდებულო ნაბიჯებია, რომლებიც როგორც ქრისტიანმა უნდა გადავდგა და ამით განსაკუთრებულ კვალს არც ჩემი ცხოვრების ბიოგრაფიაში ვტოვებ, არც ჩემი შვილებისთვის მოსაგონრად. ვთვლი, რომ ეს ჩემდაწილად არის აუცილებელი მინიმუმი, რომელიც შემიძლია გავაკეთო. მაძლევს ღმერთი იმის საშუალებას, რომ ინფორმაცია მოდის ჩემთან, მაქვს შესაბამისი განათლება, რომ პრობლემის სწორად დიაგნოზირება მოვახდინო, ერთადერთი გრჩება დრო, რომელიც ამისთვის უნდა გავიმეტოთ და როგორ უნდა დაგვეძინოს საამისოდ. საზოგადოება ამას მიიღებს თუ არ მიიღებს, ეს საზოგადოების ნამუსია. იმაზე პასუხს ვერ ვაგებ. Რამდენად სწორად აღიქვამს, ან ოდესმე თუ გაიაზრებს, მაგრამ 10 დაკარგული თანამოქალაქიდან ერთი მაინც თუ დაფიქრდება, რომ იქ რაღაც ისე ვერ არის და მინიმუმ შეკითხვებს დასვამს ან იტყვის, რომ ეს არის ქრისტიანობის პაროდირება, არის მკრეხელობა, სიცრუე და ჭეშმარიტების დაბრუნებას მოითხოვს, მაშინ ჩვენ ჩავთვლით, რომ ეს მისია არ ყოფილა მხოლოდ საკუთარ თავთან გათავისუფლების სარბიელი, რომ სინდისთან ყოფილიყავით პირნათელი. Არამედ ამას უკვე საზოგადო სიკეთის ნაყოფით შეუძენია და ამით ორმაგად ბედნიერები ვიქნებით. ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად ასაჯაროებთ სუსის კრებსებს, სადაც სასულიერო პირების პირადი მიმოწერის ფაილებია მოცემული. რადგანაც მათ წერილობითი სახით აქვეყნებთ, რატომ უნდა ქონდეს საზოგადოებას ნდობა ამ ფაილების ავთენტიკურობაზე? Რაც შეხება კრებსებს, პირადად ჩემს გამოცდილებას გაგიზიარებ, თუ როგორ დავადგინე მისი ავთენტიკურობა. თითქმის 55,000 ფაილს გავეცანი, რისთვისაც ძალიან დიდი დრო დამჭირდა, ზოგიერთ მათგანს დროის უქონლობის გამო ვერ გავეცანი. ჩემთან დაკავშირებით ასობით ფაილი შევისწავლე და აბსოლუტურად ყველა იყო ნამდვილი იმ აზრით, რომ ჩემი სატელეფონო საუბრების შიფრები, ჩემი ვიზიტები, ინტერვიუებისა და სტატიების გამოქვეყნების თარიღი ყველაფერი ემთხვევა და მე ვიღებ პასუხის მგებლობას, რომ ეს ნამდვილია. Არც არაფერი ამაში დასამალი, უბრალოდ ეს არის წარმოდგენილი საინფორმაციო ქრონიკების სახით. შეუძლებელია სკრუპულოზურად, თანმიმდევრულად და გეგმაზომიერად გაწერო ისე, რომ ეს არ შეესაბამებოდეს სინამდვილეს. ამას სუსის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ოპერმუშაკები აარქივებდნენ, ისევ მათი ზემდგომებისთვის ინფორმირებულობის თვალსაზრისით და მას ტყუილად არწერდნენ. აფიქსირებდნენ იმიტომ, რომ სახელმწიფოს ქონოდა წვდომა, ინფორმაციული საცეცები და გარკვეული ბერკეტები იმისთვის, რომ ვიღაცის შანტაჟირება, კომპრომიტირება, დაშინება და გადაბირება მოეხდინათ. ბუნებრივია, ამათვის პრობლემა აღმოჩნდა ის, რომ ჩვენ თეოლოგებს ვერ მოგვიძებნეს ვერც ზნეობრივი, ვერც სამართლებრივი დარღვევა და ყოველდღიურად გამალებით ფოკუსირებულნი იყვნენ ჩვენზე, რომ იქნებ სადღაც ფეხი დაგვწდომოდა. რაიმე შეცდომა დაგვეშა და ცოდვა ჩაგვედინა, რომ შემდეგ მოეხდინათ ჩვენი გადაბირება, დაშინება და გამოყენება თავიანთი ბინძური საქმეებისთვის, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს, რადგან მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ მათ ამის შესაძლებლობა არ მივეცით, იმიტომ რომ ჩვენ გარეთ ყოველთვის ის ვიყავით, რაც შინ. თუ კი შიდა სამზარეულოს სააშკარაოზე გამოტანა შესაძლებელია, თან იმ ინფორმაციების ხელმისაწვდომობა მარტივია, რასაც თქვენ ავრცელებ და
რომლებიც წესით უწყებაში უნდა ინახებოდეს, საზოგადოებამ როგორ უნდა ვიგრძნოთ თავი უსაფრთხოდ? Მოდით ასე განვიხილოთ ეს საკითხი. როდესაც მე ჩავბარდი საფრანგეთში და პოლიტიკური თავშესაფარი მომენიჭა, ეტაპობრივი პროცედურები მქონდა. Ერთ-ერთი მტკიცებულება ჩემსტევნასთან და სახელმწიფოს მხრიდან უკანონო ქმედებებთან დაკავშირებით იყო სწორედ სუსის კრებსები, რომლებიც მათ წარუდგინე და ისინი გაოცებას ვერ მალავდნენ, რომ ასეთი მასშტაბის პერსონალური ინფორმაციის გაჟონვა ხდებოდა, რაც სამყაროში უპრეცედენტოა. ამიტომ ისინი ვერ ახდენდნენ საკითხის კვალიფიცირებას, იმდენად გაოგნებულები იყვნენ, როგორ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო თანამედროვე სამყაროში. Მით უფრო დემოკრატიულობის პირობებში, რომელსაც ამბიციები და პრეტენზიები აქვს, რომ ევროკავშირისა და ნატოს წევრი ქვეყანა უნდა გახდეს. ეს რა თქმა უნდა დიდი პრობლემაა. ჩვენი ყველას უფლებაა, რომ გქონდეს პრივატულად დაცული გარანტირებული უსაფრთხოება, რომ ჩვენი შეხედულებების გამო არავინ თვალთვალს არ გვიწყებდეს. უკანონოდ არ უნდა გვაყურადებდნენ და არ უნდა იყვნენ ჩასაფრებულები, მიუხედავად იმისა, დაუშვებთ თუ არა შეცდომას. რაც შეხება კრებსებს, კომპრომატების შეგროვება ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ხედავს და აცნობიერებს, რომ ეკლესია ყოველთვის არის მადაზე. აქვს პოლიტიკანობის ამბიციები, რომ უნდა სახელმწიფოში იყოს სახელმწიფო და დიდი გავლენის ობიექტი. აქედან გამომდინარე, მათ მოსათვინიერებლად სახელმწიფო გახდა იძულებული, რომ შანტაჟირებისათვის ასეთი მეთოდი მოეფიქრებინა. საბოლო ჯამში უნდა ითქვას, რომ მათ დაუშვეს ისეთი დიდი ღალატი, რასაც სახელმწიფო კადრულობს. მათ იციან, რომ ეპისკოპოსები არიან პედოფილები, იციან, რომ ეპისკოპოსები ნარკოტიკებით ვაჭრობენ, იციან, რომ ფული თეთრდება და არა კონტროლირებადი ფულის ლეგალურ სტატუსში გადაყვანა ხდება საპატრიარქოში არსებულ ფიქტიურ შეპესეებზე. იციან, რომ სექსუალური შევიწროების არაერთი ფაქტი ეკლესიაში და იციან, რომ ფინანსური კარტელური ბიზნეს საქმებია ეკლესიაში, რომ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურის აგენტები არიან, მაგრამ ამაზე არეაგირებენ და უბრალო რიგით მოქალაქეს იოტის ოდენას არ პატიობენ. არ რეაგირებენ, რადგან ამ ყველაფერს იყენებენ კომპრომატირებისათვის, ეკლესიის მართვისათვის და ეკლესიას ათვინიერებენ და იყენებენ წინასაარჩევნოდ საკუთარი დივიდენდების მოხვეჭისთვის. ასეთი ეკლესია აღარ არის ჭეშმარიტი, რომელსაც რაღაცის ეშინია, რცხვენია, რომელსაც პოლიტიკური უღელი ადგას, რომელიც თან ახმარ, რომ საკუთარი სიბინძურე თავის თავშივე დააკონსერვოს და ხელშეუხებლობის გარანტიის საფუძვლად გამოიყენოს. ეს აღარ არის ეკლესია. ყველა კრიტერიუმით, პარამეტრით და სტანდარტით საქართველოს მართლმადიდებლური, ავტოკეფალური ეკლესია არის გარდაცვლილი. Რაც შეხება დეკანოს გიორგი მამალაძეს, როგორია თქვენი შეფასება ამ საკითხის სრული სურათის მიმართ? ჩემი ინფორმაციით და ლოგიკური გარე დათვალიერებითაც ასე ჩანს, რომ დეკანოზი გიორგი მამალაძე იმ ინფორმაციის ფლობა შეეწირა, რომელიც ყველაზე დელიკატურად უხერხული აღმოჩნდა საქართველოს საპატრიარქოსთვის. მან იცოდა კათალიკოს პატრიარქის სექსუალური ორიენტაციის შესახებ, იცოდა პატრიარქის ჰედონიზმის შესახებ, იცოდა საპატრიარქოში არსებული უზარმაზარი ფინანსური მანიპულაციების შესახებ. შესაბამისად, მოინდომა რა, რომ გარკვეული წესრიგი დაემყარებინა, ერთგვარად რეორგანიზაცია, რებრენდინგი თუ რეფორმაცია წამოეწყო. მას ჰქონდა ამის ახალგაზრდული იმპულსები, ემოციები თუ ამბიციები. შესაბამისად, ის აგენტ პროვოკატორ მისივე მოგვარე ირაკლი მამალაძის მეშვეობით წამოაგეს ანკესზე და საბოლო ჯამში გაანეიტრალეს, რადგან მან იცოდა, როგორც პერსონალურად პირველი იერარქის დანაშაულებები, ასევე ოჯახური დინასტიის შიოლაშვილების ცოდვები. ამიტომ, რა თქმა უნდა, საპატრიარქოში არავის ინტერესში არ შედიოდა დეკანოს მამალაძის თავისუფლად ყოფნა ან მისი დაწინაურება. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ლოგიკურია ის, რაც მას დამართეს. ადამიანურად ძალიან სოლიდარული ვარ და ვუთანაგრძნობ, რომ მას ასეთი ჯვარი ერგო წილად. ადრე საუბრობდით, რომ ესწრებოდით ერთ-ერთ შეკრებას ციანიდის საქმეზე, რომელიც ნანა კაკაბაძის სახლში კულუარულად მიმდინარეობდა და თქვენ პროტესტის ნიშნად დატოვეთ ეს შეკრება. მე თავად ვარ მომსწრე, თუ როგორ ხდებოდა ინსტრუმენტალიზება ყველა იმ პირისა, ვინც ამ საკითხით დაინტერესებას ჩემსავით გულწრფელად ცდილობდა. როდესაც მე აღმოჩნდი ნანა კაკაბაძის ამ ეგრეთ წოდებული ექსპერტის ოჯახში მათივე მიწვევით,
მივედი აბსოლუტურად ნეიტრალური განწყობებით. Mă interesează tu ramuhta realurat, raiko am uzarmazari scandalis mizezi. Kakabadze sakhshi damkhnen sazogadoebisatvis kargat snobili saheebi. Zaza Shatirishvili, Shota Gulurjidze, Tamas Jologua, Kote Jandieri, Georgi Tabliashvili, Gela Nikolaishvili, Georgi Andriadze, Vaka Gurgiladze, Nika Laliashvili, aseve mtavarepiskoposi Zenoni Arajuli, რომელსაც უცნობი ახალგაზრდა ბიჭი ახლდა და ასე შემდეგ, რომლებიც დაახლოებულნი იყვნენ ქართული ოცნების პოლიტიკურ ელიტასთან. Მე გაღმოჩნდი უშუალოდ ფილოსოფოს ზაზა შათირიშვილის ინიციატივით. Შევესწარი ასეთ ფაქტს. Ისინი გეგმავდნენ, როგორ გაეშავებინათ პერსონალურად მიტროპოლიტი პეტრე და მისთვის დაებრალებინათ, რომ ის იყო იდეის ავტორი, თანამონაწილე, თან წინასწარი ცოდნენ, რომ ამ ციანიდით არავინ არავის არ კლავდა. Მეუფე პეტრე ცავას აბრალებდა გაგულისებული, გაწიწმატებული, განწყობებით გიორგი ანდრიაძე აღნიშნულ საქმეს, რომელიც შემდეგ ამბობდა, რომ მას არ გაუმართლა, რომ მიაღმოჩნდი მაშინ იმ საზოგადოებაში ეტყობა ეს უფალმა დაუშვა ასე. Როდესაც მე მოვისმინე მისი ფრაზა, მოდით ყველაფერი შევტენოთ პეტრეს და ნაცებს. Საზოგადოება ამას ადვილად დაიჯერებს და აიდაცებს. Აი ეს იყო მათი მთავარი სლოგანი. Ამას ამბობდა ანდრიაძე, ხარსუბამ და ნანა კაკაბაძე და დამსწრე საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა. Ერთადერთი მე ვიყავი, ვისაც ხინჯად მომხდა და არ მესიამოვნა. Თქვი, რომ ცილისწამება, დაბრალება, თანაც ასეთი სიმძიმის საკითხის, ეს არის გამოუგნებლად საშიში მოვლენა და მე არ მაქვს სურვილი ამაში მონაწილეობა მივიღო მეთქი. Როცა მიხვდნენ, რომ უკან ვიხევდი, არ უნდოდა საკუთარი თავის გამჟღავნება და ამბობდნენ, რომ ეს იყო უბრალოდ მსჯელობა, ნაწილობრივი იუმორი და ასე შემდეგ, ანუ შემდგომში ეცადა მავანი, რომ ეს განემუხდა. Მაგრამ შემდეგ ვნახე, როგორ რეკავდა იქ უცნობი პროკურორი და აძლევდა დირექტივებს ამ ადამიანებს, თუ როგორ ემუშავათ მედიაში და დაეწერათ ტყუილები მამალაძის და მეუფე პეტრეს დისკრედიტაციისთვის. Aman maizula rom davkavshire bodi da gametsno meupe Petre, radgan adamianura chemtvis autaneli iqo amis dateva, radgan chems tvalzin ikereboda, iksoveboda uzarmazari borodeba. Manabde meupe Dimitris konda mtsdeloba rom meupe Petre Germaniashi tsasuliqo patriarkhis sanakhavat. Ise moxta rom meupe Petre upalma gaarida am satqvaras da ver moakherkha tsasla. Da ukurdit Patriarchi არის გერმანიაში, იკეთებს ოპერაციას, ციანიდის სკანდალი ხდება საქართველოში. Ამ ყველაფრის პარალელურად აიყვანეს მღვდელი, რომელსაც დააბრალეს, რომ გერმანიაში ჩადიოდა პატრიარქის მოსაკლავად. Ოდესაც მამალაძე უნდა წასულიყო გერმანიაში და ვითომ აეროპორტში აიყვანეს, მეუფე პეტრეს თავაზობდა მეუფრე დიმიტრი გერმანიაში ჩასვლას და მეუფე პეტრე რომ წასულიყო, ძალიან დიდი ალბათობა იყო იმისა, რომ მისთვის დაებრალებინათ ციანიდის სკანდალი, რომ თითქოს მიდიოდა გერმანიაში პატრიარქის მოსაკლავად. Ამას ახლა ცივი გონებით ვიაზრებ და მაქვს გონივრული ეჭვი იმისა, რომ შესაძლოა მეუფე პეტრესაც იგივე ბედი გაეზიარებინა, რაც გიორგი მამალაძეს აქვს და მისთვისაც ჩაედოთ ციანიდი. Რატომ იგეგმებოდა მეუფე პეტრეს განეიტრალება და რა სარგებელს მიიღებდა ამით საპატრიარქო? Საგულისხმოა, რომ ნანა კაკაბაძე მუდმივად ხაზზე იყო შორენა თეთროაშვილთან. მამალაძის განეიტრალებით თავიდან აიცილებდნენ საფრთხეს, რომ მათი საქმიანობებით არავინ დაინტერესდებოდა. Ასევე მამალაძე ასოცირებული პირი იყო მეუფე დიმიტრისთან და ამით მეუფე დიმიტრისაც განეიტრალებდნენ. Ასე ფიქრობდნენ შიდა კლანები, რომლის მეთაურიც მეუფე იაკობ იაკობაშვილი გახდათ, ინც დაახლოებული პირი იყო სოსო გოგაშვილთან, სუსის უფროსის მოადგილესთან, რომელიც ყველა ამ საეკლესიო სიბინძურის მოთავე იყო. Დღეს რომ თავს დაზარალებულად ცნობს. გოგაშვილი იყო ამ უკანონო მიყურადებების, შანტაჟირების, დევნის, შევიწროვების და სიბინძურეზე ხელის დაფარების მთავარი მოთავე და შესაბამისად მეუფე იაკობის ჯგუფის ამოცანა იყო, რომ როგორღაც მეუფე დიმიტრის ჯგუფი გაენეიტრალებინათ. ამიტომ ისინი მუდმივად ჩასაფრებულ პოზიციაში იყვნენ. მეუფე პეტრეს როგორც აქტიურ პერსონას, როგორც კრიტიკოს, როგორც ობიექტურ შემფასებელს, როგორც უშიშარს,
რადგან მეუფე პეტრეს არ სწხვენოდა უკან მოხედვის, მას არასდროს უღალატია თავისი ბერული აღთქმებისათვის. ყოველთვის მხოლოდ სიკეთეს აკეთებდა ეპარქიისთვის, ზრუნავდა სახელმწიფო ინტერესებზე, ყოველთვის თავის სამღვდელოებაში ტირაჟირებდა ზნეობას და მუდმივად ხელს უწყობდა მორალურ წონასწორობას. ასეთი ტიპის ადამიანი ბუნებრივად გახდა მამაცი და თამამის შეფასებებში, რადგან მას არ ქონდა რაიმე ისეთი ხინჯი, რის გამოც მას დააშანტაჟებდნენ შემდეგში. მეუფე პეტრეს სიმამაცე მისი სისუფთავის გამომხატველია ამ შემთხვევაში. აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ ვიდრე მეუფე პეტრეს გავიცნობდი, მისსავე შეფასებებში ხვდებოდი, რომ ის მართალი იყო, რადგან მე ლოკალურად ვიცოდი ჩემი წრიდან და სივრციდან, რომ ის რასაც ამბობს ამ საკითხებზე, ყველაფერში მართალია და რაღა მამალაძის საკითხში იქნება მტყუანი მეთქი. უკვე ბუნებრივად მიჩნდებოდა ნდობა იმ თავითვე, რომ ამ საკითხზე მასთან აუდენცია გამელო, რადგან ხედავდი რა, რომ სხვა საკითხებშიც პირდაპირი იყო, ფიქრობ ეს მოვლენებმაც გამოაჩინა შემდგომში. მეუფე პეტრეს განეიტრალება უნდოდათ იმიტომ, რომ ის პრაქტიკულად თავდაყირა აყენებდა ქართული ეკლესიის სისტემის ვერტიკალს. იმ აზრით, რომ მან ყველაზე მთავარი პრობლემის წიაღი, ეპიცენტრი, სათავე შემოქმედი ილია მეორე დაასახელა პრობლემად, რომელსაც მანამდე ჰქონდა ხელშეუხებლობის აქტი და ვერავინ ბედავდა, რომ პრობლემისათვის თავისი სახელი დაერქმიათ. ყველა მიკიბულ მოკიბულად ცდილობდა მის დადანაშაულებას. მაგალითისთვის ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი გრიგოლ ბერბიჭაშვილი ავიღოთ, რომელიც მუდმივად ფლიდობდა, ორპირობდა, ორაზროვან დიპლომატიურ განცხადებებს აკეთებდა მიკიბულ მოკიბული ნელთბილობით. აპოკალიფსისში უფალი ამბობს: ო ნეტავ, ან ცივი იყო, ან ცხელი და რადგან არც ცივი ხარ და არც ცხელი, ამოგანთხევ პირიდან. ყველაზე მძიმე ფრაზები აქვს ღმერთს ნათქვამი ასეთი ტიპის ადამიანებზე და რომ ხედავდი მეუფე პეტრე ასეთი არიყო, ნდობა გამიჩნდა მის მიმართ. ის მზად იყო გაეღო მსხვერპლი. დატოვა სტატუსი, თანამდებობა, წოდება, ფინანსური რესურსები, ადმინისტრაციული თანამდებობები, სიმშვიდე, დიდება, ხალხის კეთილგანწყობა და დაამსხვრია კერპი. კერპში პატრიარქს გულის ხმობთ? რა თქმა უნდა, ილია მეორემ რეალურად ქართული საზოგადოების ცნობიერება, ჩვენი სახელმწიფოებრიობის ფუნდამენტი, აზროვნება მთლიანად გარყვნა და გაათახსირა. 45 წლიანი სიცრუის ტირაჟირებისათვის, იმ კოლაბორაციონალისტური მოღალატეობრივი საქმიანობისთვის, რომელსაც ის ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან ეწეოდა საქართველოში, როგორც რეზიდენტი, როგორც აგენტი, კაკებესი და ფსბსი, რომელმაც წარმატებით გაართვა თავი ყველა დავალებას. დაამხო ზვიად გამსახურდიას ეროვნული კანონიერად არჩეული ხელისუფლება, ჯაბა იოსელიანს, რომელმაც ააწიოკა და ააოხრა ნახევარი საქართველო ეროვნული გმირი უწოდა, სინოდიდან გაასვენებინა და დიდუბის პანთეონში დააკრძალინა. ასეთი ადამიანი, რომელზეც შემდგომში ედუარდ შევარდნაძემ გერმანულ ტელეარხთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ის ჩვენი დანაშაულია, ჩვენ მარტო რაიკომისა და ცეკას მდივნებს, აღმასკომის თავმჯდომარეებს კი არა, პატრიარქებსაც ვნიშნავდითო. ასეთი ადამიანი, როგორ შეიძლებოდა ყოფილიყო ზნეობის ფლაგმანი, მორალის მეხოტბე და სიწმინდით აღსილი თავადი? ის პირველ რიგში უნდა ყოფილიყო მოთვინიერებული რით? საბჭოთა სივრცეში ყველაზე მთავარი კომპრომატი რა იყო? ჰომოსექსუალობა და ჰომოსექსუალებს 1922 წლიდან 1992 წლამდე საბჭოთა კონსტიტუციით ციხით სჯიდნენ. ეს იყო ყველაზე დიდი კომპრომატი ჩვენსავით ყველაზე პურიტანულ, კონსერვატულ და ტრადიციულ საზოგადოებაში. მორალურად მიუღებელი ფენომენი იყო დღესაც ასია და მაშინ მითუმეტეს. ამიტომ ძალიან ლოგიკურად უნდა დაათვალიეროს ჩვენმა საზოგადოებამ თუ რა გზა განლო ილია მეორე. სადამდე მოიყვანა ქართული სახელმწიფო, როგორ დასცა, როგორ დაავადა ხალხის აზროვნება, როდესაც საკუთარი თავის კერპი აღმართა და იესო ქრისტე განდევნა ეკლესიიდან. ჩვენ გვაქვს ქრისტიანობა მხოლოდ ფორმებში, რომლებსაც შინაარსი მთლიანად გამოცვლილი აქვს, მხოლოდ ვიზუალია დარჩენილი. ეს ყველაფერი პასუხისმგებლობის სახით მიდის ილია მეორეზე, რომელიც ცხოვრობს ერმიტაჟში, ლურში და ამ შენობას საპატრიარქოს უწოდებს,
რომელსაც ყავს 1.2 მილიონი ლარიანი ავტომობილი იმ ფონზე, რომ მის ირგვლივ ადამიანებს შეად, თუნდაც მის ხელქვეით კოლეგა მღვდლებს, რომლებიც სოფლად არიან და იმის საშუალება არ აქვთ, რომ თავიანთი 7-8 შვილი გამოკვებონ. თვითონ ყავს 9.5 მილიონი ცხენი, აქვს 75.000 ევროიანი ქოთნისხე. მე მარცხენე სოციალისტი კი არ ვარ, ამას რომ ამბობ. Პროტესტი ამიტომ კი არ მაქვს. შეუძლებელი ადამიანი იყო პატრიარქი ან სასულიერო პირი და შენთვის იდეალი ეტალონი ან კუმირი არ იყოს იესო ქრისტე. ვისე უნდა ქონდეს წორება, ფაშა ხარ, ფადიშაჰი ხარ, შეიხი ხარ, თუ იესო ქრისტეს მოციქულთა მემკვიდრე? სირცხვილია ის, რასაც კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე კადრულობს. არა მარტო იმ ნაწილში, როცა ის როგორც ჰომოსექსუალი ავიწროებს ხვებს სექსუალურად და საკუთარ თანამდებობრივ უფლებამოსილებას ბოროტად იყენებს, არამედ ნებისმიერ ზნეობრივ პარამეტრებში, ის არის სამარცხვინო, მართველი საქართველოს ეკლესიისა. ფაქტია, რომ საპატრიარქო მციანიდის საქმის სკანდალზე პასუხისგებლობა ვერ აირიდა და სხვადასხვა მიმართულებით განხორციელებული ქმედებებით სიტუაცია გაამწვავა. დეკანოს მამალაძის სასამართლოს ხდომების დახურვის გადაწყვეტილებამ კი უფრო მეტი ეჭვი გააჩინა ციანიდის საქმესთან დაკავშირებით. საზოგადოებას თავის ღმერთზე სიმართლის გაგება ჩააგდებდა შოკში. ვინ არის მათი ღმერთი ილია მეორე, რომ გაეგოთ პატრიარქი ჰომოსექსუალია, რომ ბავშთა გამორყვნელია, რომ დიდი რუსეთის აგენტია, რომ თავისი ქმედებებით რიტუალური სატანისტია? აი, ყველაფრის გაგება გამოიწვევდა ჩვენი ტრადიციული პურიტანული და კონსერვატული საზოგადოების შოკირებას, რომ ეგონათ კაცი იყო ღვთისა და რომ აღმოჩნდა სატანისა. მამალაძე სასამართლო პროცესზე საუბრობდა, რომ ის იყო მომსწრე, ხედავდა ამ ყველაფერს, განიცდიდა გარკვეული სახის შევიწროებას ამ კუთხითაც კათოლიკოსის მხრიდან და ბუნებრივია ეს იქნებოდა შოკის მომგვრელი საზოგადოებისთვის. მათ ჰქონდათ დისკრეცია, რომ დაეხურათ სასამართლოს ხდომები და ისარგებლეს ამით. მიიღეს ყველაზე მძიმე გადაწყვეტილება, რაც შეიძლებოდა მიიღოს სასამართლოს. დღემდე ჩვენ არც ის ვიცით, სად შეიძინა ციანიდი, შეიძინა თუ არა, ვინ გადასცა, როდის გადასცა, საიდან ამოიღეს. ეს დაფიქსირებულია? არ არის დაფიქსირებული. თუ ეს საკითხები 6 წლის მანძილზე არ გარკვეულა, მაშინ რა პროცესები მიმდინარეობს და რას განიხილავენ სასამართლოს ხდომებზე? პროცესებზე სინამდვილეში მსჯელობენ იმაზე, რომ ევაჭრათ მამალაძესთან, ჰქონდათ მცდელობაც, რომ მიეღოთ გაუთქმელობის გარანტიები დეკანოზისგან, რომ მას არ ესაუბრა ამ ყველაფერზე. ხომ მიიღეს მამალაძისგან თანხმობა გაუთქმელობაზე? ამასთან დაკავშირებით დეკანოზმა ღია წერილიც გამოაქვეყნა. ეს უკვე შემდგომი პერიოდია, როდესაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა. პრაქტიკულად ნახევრად პარალიზებულია. ახლა სახელმწიფო ამ დათმობაზე რომ წავიდეს, მაშინ უნდა აღიაროს, რომ წინა გადაწყვეტილებებში არასწორი იყო და პატიმარი, რომელიც ჯანმრთელი შევიდა საპატიმროში, ავადმყოფს უშვებს. ვინ არის პასუხისმგებელი? სასჯელ აღსრულების დეპარტამენტი, ანუ სახელმწიფო. ამიტომ სახელმწიფოს ამის აღიარება არ სურს. მეუფე იაკობმა და გოგაშვილმა გაშარეს ბიძინა ივანიშვილი ციანიდის სკანდალით და თავიანთ ამბიციურ ინტრიგებს შესწირეს სახელმწიფოს კომფორტი იმ გაგებით, რომ უხერხულ სიტუაციაში ჩააყენეს ზემო ინსტანციები ქართულ ოცნებაში, რომლებსაც გულწრფელად გუჯერა, რომ ასეთ შარში თავის გაყოფა ნამდვილად არ სურდათ, იმიტომ რომ ეს ისეთი ჩიხია, რამაც კიდევ უფრო ბევრი შეკითხვები დაბადა სახელმწიფო ინსტიტუტების კეთილსინდისიერებაზე და ნდობაც დააქვეითა საზოგადოებაში ხელისუფლებასა და საპატრიარქოს მიმართ. ბიძინა ივანიშვილის გაშარვაში რას გულისხმობთ? ფიქრობდა, მინდა მჯეროდეს, რომ ციანიდის სკანდალი სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან სამთავრობო დონეზე აყვანილი ამოცანა არ ყოფილა. მგონია, რომ ეს იყო ვიწრო ჯგუფის ინტერესი, რომელმაც გამოიჩინა ზედმეტი კადნიერება და სითამამე, რითაც უკვე შემდგომში ზემო ეშელონები დააზარალა. ბიძინა ივანიშვილის გაშარვაში ვგულისხმობ სოსო გოგაშვილს, რომელიც მეუფე იაკობის მიერ შენთებულ ცეცხლს აყვა. დეკანოს მამალაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, თუმცა მისი შეწყალება არ ხდება.
ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ მე, როგორც მოქალაქემ, არ მაქვს საფუძველი ვენდო საქართველოს საგამოძიებო სტრუქტურებს, მათ კეთილსინდისიერებას, რადგან გამოცდილებით ვხედავთ, რომ სასამართლო არის პოლიტიზირებული, არ არის თავისუფალი, არის ანგაჟირებული. შესაბამისად, ნაკლებად ვხედავ პერსპექტივას იმისას, რომ საქართველოში მოხდეს დეკანოზის შეწყალება, ანუ ვადაზე ადრე გათავისუფლება. ის აზრი, რომ სალომე ზურაბიშვილი არ ითვალისწინებს კათალიკოს პატრიარქის და სინოდის შუამდგომლობას, გათამაშებული იაფასიანი საკენკია, რომელიც სინოდმა დაუყარა საზოგადოებას თვალისასახვევად, რომ თურმე ძალიან ჰუმანურები არიან და არ სჯერათ მამალაძის დანაშაულის, მაგრამ რა ვქნათ, პრეზიდენტი არ ათავისუფლებსო. ეს არის ძალიან არასერიოზული და სასაცილო, რადგან ჩვენ ვიცით თავად სალომე ზურაბაშვილი როგორი მაამებლური, სერვილისტური და მონური დამოკიდებულებით არის გამსჯვალული, როგორც სახელმწიფოს არაფორმალური მმართველის მიმართ, ასევე პატრიარქის მიმართაც. ამიტომ, რომ ყოფილიყო ნებადა პატრიარქს მოეწოდებინა პირდაპირ, ან საეთერო სივრციდან, ან ტაძრის ამბიონიდან და მიემართა მისთვის თუმდაც კერძო საუბარში, ზურაბიშვილი ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა და გიორგი მამალაძეს გაათავისუფლებდნენ. ანუ მამალაძის გათავისუფლების საკითხთან დაკავშირებით გამოდის, რომ სინოდმა პრეზიდენტს შეაწმინდა ხელები. რა თქმა უნდა, ეს მასთან მოლაპარაკებული იქნებოდა. ერთის მხრივ, ამით პრეზიდენტი ეცადა, რომ მისი ინდივიდუალური მე წარმოჩინა როგორც დამოუკიდებელი აქტორი, პერსონალურად სუვერენული არსება, ხოლო მეორის მხრივ სინოდმა გადაამისამართა პასუხისმგებლობა გარკვეული აზრით. ჩვენ ყველაფერი ვცადეთ, მაგრამ საქმეში სახელმწიფომ უნდა აღასრულოს გულმოწყალება, რადგან ჩვენ არ გვაქვს სხვა ბერკეტი მისი გათავისუფლებისათვის. ეს, რა თქმა უნდა, იყო სრული სიღალბე, ფარისევლობა და ჩვეულებრივი ორმაგი სტანდარტი, რითაც ყოველთვის საზრდობდა ილია მეორის სისტემა. უხეშად რომ ვთქვათ, ციანიდის საქმეს არაერთი სასულიერო პირის რანგი შეეწირა. იმ აზრით, რომ ვინც კი დეკანოს მამალაძის უდანაშაულობასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია ღია დააფიქსირა, ზოგს უდელმოქმედება შეუჩერეს, ზოგი განაყენეს ეკლესიიდან, ზოგსაც ქვეყნის დატოვება მოუწია. უბრალოდ გიორგი მამალაძე აღმოჩნდა ის აისბერგი, რომელმაც გაბზარა ტიტანიკი, ხოლო ტიტანიკი ჩაძირა უკვე ტალღებმა. საზოგადოება უნდა დაფიქრდეს, რატომ ახსენებთ ჩვენ ასე ხშირად ციანიდის სკანდალს. არა იმიტომ, რომ ჩვენ სუბიექტურები ვართ, ან დიდი ახლობლობა გვაკავშირებდა მამალაძესთან, არამედ იმიტომ, რომ ციანიდის სკანდალმა გახეთქა ის საკანალიზაციო მილი, რაც ეკლესიაში არსებობდა. ამიტომ ციანიდის სკანდალი იყო ერთი დიდი დარტყმა ამ საკანალიზაციო მილზე და ამოხეთქა მთელი რიგი ფეკალური მასა, რომელიც წლების მანძილზე გროვდებოდა ეკლესიაში. ამიტომ არის ეს საკითხი ათმაგად საყურადღებო, რადგან ციანიდმა მოახდინა სრული ლუსტრაცია ეკლესიაში არსებული დარღვევებისა, როგორც ზნეობრივ ნაწილში, ისე ადმინისტრაციულ სწავლამოძურებით ნაწილშიც. ფიქრობ, ეს არის ისტორიული მოვლენა, ერთი იმ გაგებით, რომ მღვდელი უსამართლოდ დაიჭირეს, მეორე, რომ მსგავსი პრეცედენტი არსებობს 1983 წლის ფაქტი, ეგრეთ წოდებული თვითფრინავის ბიჭების ისტორია, როცა ბიჭები დახვრიტეს და მღვდელი ჩიხლაძე შეეწირა ამ ამბავს, რომელიც არ დაიცვა ილია მეორემ და მისმა ფსევდო სინოდმა. არ გამოექო მაგამათ, იმიტომ რომ პატრიარქი ყოველთვის კონიუნქტურის მსახური იყო. დემოკრატიული საქართველოს პირობებში მოხდა გიორგი მამალაძის დაპატიმრება, რომელიც ილია მეორის სისტემის კისერზეა. რატომ? ის ყოველთვის ყველას ყველაფერს აპატიებს, ყველაფრის უფლებას მისცემს გარდა ერთისა, ნუამ ხელმას. დაუპირისპირდები ილია მეორეს, მოახდენ მის ლუსტრაციას, მაშინვე გაგანადგურებს, შურს იძიებს, ბოლოს მოგიღებს და დაგასამარებს. ეს იყო ყოველთვის ილია მეორეს ხელწერა. ის პატიობდა ადამიანებს გარყვნილებას, მკვლელობას, ნარკომანიას, რუშობას, ვაჭრობას, ყველა ტიპის უმსგავსობას გარდა ერთისა. არ აპატიებდა მის პირად მხილებას. მით უფრო როცა ისტორიულად ამის გამოცდილება არსებობდა და რა თქმა უნდა არც მამალაძეს არ აპატიეს, არც მეუფე პეტრეს და არც მეუფეს თანამოაზრე საზოგადოებას. ილია მეორესგან არ ეპატიებოდათ ის, რომ მათ წითელი ხაზები გადაკვეთეს. რა არის წითელი ხაზი? იესო ქრისტე კი არა,
Წითელი ხაზი არის ილია მეორე, რომლის მხილებაც ყოველთვის ისჯებოდა და ისჯება ეკლესიაში. Თქვენსა და ქართულ სამღვდელოებას შორის არსებულ ნდობას ბზარი დიდი ხანია გაუჩნდა. Პირად საუბრებში ისიც თქვით, რომ ეს წლების წინ მოხდა, როცა სასულიერო სემინარიაში სწავლობდით. Manamde tu kif fikrobdi rom qvela sasulero piri ganasakhierebda Khristes iqnen khtisnierebi tsrpelebi da shemkobilni qovelgvari satnobit fikrobdi rom isini angelozebrivat tskhovrobden 15 tslis tsin guli amitsrulda davrkoldi da psikhologiura didi trauma miwige 2006 tslis vnebi 7uli iqo rogorc tsitsit dit khuchabats qvelani veziarebit kholme Sionis teritoriaze shemkhda chemi jgupeli, romelits msakhurobda Taboris Ferichvalebis mamata monasterši. Luka Palamandishvili mashin ubralo beri iqo ukve arkhimandritia da Barselonashi moghvatseobs. Shemkhda gzaze da gamomkitkha dghis manzilze ras vaketebdi. Mets mouqvevi ra gegmebi mkonda amasobashi da ukavshirdi chems mozghvars Dositeus Bogveradzes. Belgiisa da Holandiis eparkhiis mgdelmtavari. Მინდოდა დიდი ხუთშაბათის ზიარება, რომლის წინაც აღსარება უნდა ჩამებარებინა. ჩემი სულიერი მამა არ იმყოფებოდა საქართველოში და მითხრა, რომ შემეძლო აღსარება ნებისმიერი მოძღვრისთვის ჩამებარებინა. უთხარი, რომ ჩემი ჯგუფელიყო ჩემთან და თაბურის მამათა მონასტერში ვაპირებდი წასვლას. იქ რომ ვინმეს ჩავაბარომენთქი, მითხრა, რომ პრობლემა არ იყო და მირჩი აღსარება მამა ბართლომე ფირცხალაიშვილისთვის ჩამებარებინა. Წავედი სულიერი განწყობით, მამა ბართლომე სულ ორჯერ მყავდა ნანახი, როცა ჩემს ჯგუფელს მივაკითხე მონასტერში და ვიცოდი ვიზუალურად როგორ გამოიყურებოდა. Როდესაც მივედი, მსახურება მიმდინარეობდა. მოგრძალებით ჩავდექი აღსარების რიგში. არქიმანდრიტმა მიცნო და დამიძახა. Შეაჩერა რიგი, გამიხმო კელიაში, სადაც სამლოცველო ჰქონდა და აღსარებებსაც იქ იბარებდა ხოლმე. Შევედით სამლოცველოში, ვიდრე აღსარების თქმას დავიწყებდი, რამდენიმე კითხვის დასმა მოისურვა. Რასაკვირველია, უზარმაზარი მოწიწება მქონდა და ჯერ მას მოუსმინე. მეუბნება ასეთ რამეს. ბფ, შენ საკმაოდ ახლოს ხარ მამა თეიმურას თათარაშვილთან და რა ურთიერთობა გაქვს მასთან? გთ, ჩემი ლექტორია, ძველ აღთქმას მასწავლის, ბიბლიოთეკის ხელმძღვანელია. Როცა აბიტურიენტი ვიყავი და ჩავაბარე, კარგად ვსწავლობდი და ამან დამაახლო ასევე მგდლად რომ აკურთხეს, მე დავითნეობდი მასთან 40 დღის მანძილზე. Მან წირა და ამ პერიოდში დამეგობრდით. ბფ, რაიმე ისეთი ტიპის სიახლოვე არ გაქვთ? გთ, ჩვენი ოჯახებიც იცნობენ ერთმანეთს. ბაპატიეთ, მე უფრო კულტურული ვერსიით ვიტყვი ამ სიტყვას, როგორც ბართლომემ თქვა, იმის გამეორებას ვერ ვიკადრებ. ბფ, შენს სარცხვინელზე ხელი არასდროს მოუგიდია? Ამას მეუბნება ტაძარში აღსარების დროს, როცა ოლარი თავზე გადამაფარა, ფეხზე ვიდექით ორივე და ერთმანეთს ვუყურებდით. იმდენად შევწბიდა, ისე შეურაცხყოფილად ვიგრძენი თავი, რომ ამაკანკალა. Ახლაც მახსოვს ეს ემოცია, როგორი ამაღელვებელი იყო ჩემთვის. გთ, რას ბრძანებთ მამაო, რას ნიშნავს ხელი მოუკიდია? ცხოვრებაში ზედმეტად ხელი არავის გადაუხვევია ჩემთვის და ამას რატომ მეკითხებით? აღშფოთდი ემოციურად, ცოტა ხმამაღალი საუბარი დავიწყე. რა თქმა უნდა, უკვე არანაირი აღსარების, რაიმე სახის გახსნის და ზოგადად ურთიერთობის სურვილი აღარ მქონდა. როცა სამლოცველოდან გამოვედი და ჩქარი ნაბიჯებით გავეცალი, გამომეკიდა და მეუბნება. ბფ, კარგი, კარგი, რა მოხდა, დამშვიდდი, მე უბრალოდ ისე კითხე, გეხუმრე. არ მეგონა ასე თუ ანერვიულდებოდი, მაგრამ ჩემგან მაინც იცოდე, რომ თუ ასეთი რამ გახასიათებს, ან შენ არ მას, შენ შეგიძლია მემითხრა, ჩვენ ვიმეგობროთ. ეს არ არის პრობლემა, ეს სისუსტე ზოგადად გავრცელებულია და შეიძლება მეც მახასიათებს. ამან კიდევ უფრო მეტად შეურაცხყოფილად მაგრძნობინა თავი. Არც მახსოვს, როგორ დავეშვი იმ ციცაფო დაღმართზე განერვიულებული. თან არ ვიცოდი ეს ვისთვის და როგორ მომეყოლა. მართალია ფიზიკური ძალადობა არ ყოფილა, მაგრამ ეს იყო ჩემზე ფსიქოლოგიური ძალადობა და ჩემთვის სულიერი აუდანლობა. ერთი რომ არ პრაქტიკულად გადაამოწმა, ვიყავი თუ არა ტრადიციული ორიენტაციის მქონე, მეორე რომ საკუთარი თავი შემომთავაზა, თუ ასეთი ვიქნებოდი და მესამე რომ დააბეზღა ჩემთან, მაშინ ჩემი აზრით, ჩემი კარგი ნაცნობი თეიმურას თათარაშვილი, რომელიც მღდელი იყო და მე ვერ წარმომედგინა,
როგორ შეიძლებოდა მღვდელი ჰომოსექსუალი ყოფილიყო. Ამის დაშვებაც კი ჩემთვის შოკის მომხრელი იყო. მეოთხე რომ დამაბრკოლა. Ეს ვერ დავიტიე, წამოვედი შემდეგ უკვე ჩემს მოწყვარს უამბე ამის შესახებ. Მან მითხრა რომ ამ საკითხს გაარკვევდა და მე თავ შეურაცხყოფილად აღარ ვიგრძნობდი და მომიბოდიშებდნენ. Თუმცა შემდეგ ეს ფაქტი შეიფუთა იუმორში და მითხრეს რომ მეხუმრა ბართლომე ფირცხალაშვილი და არავითარი ქვენაზრახვები არ ყოფილა. გამოუცდელი ჯერ კიდევ უმწიფარი 19 წლის ბიჭი ვიყავი და ერთადერთი ჩემი პროტესტის გამოხატვა შევძელი იმაში რომ მას არ ვესალმებოდი, მის განლოცვა კურთხევას არ ვიღებდი და არ ვცნობდი მას არქიმანდრიტად. ეს იყო პირველი მეტგაცრუება, პირველი ტკივილი და ტრავმა ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, რომელიც მე ეკლესიაში მომადგა. წლების შემდეგ ვიგებ რომ თემურას თათარაშვილი არის ჰომოსექსუალი, ასევე პედოფილი. Თურმე მათზე, ვინც მასთან მეგობრობს ან ახლო ურთიერთობა აქვს, შეიძლება სტიგმა გაჩნდეს. ან გარკვეული ეჭვები სასულიერო პირებში, რომლებიც არატრადიციული ორიენტაციის არიან. Მათ ეტყობა აინტერესებდათ, მეც ასეთი ვიყავი თუ არა. Машин ვერცკი წარმომედგინა ფირცხალაიშვილს რა ქონდა გამიზნული ამ შეკითხების დასმით. Რა ზრახვები ამოძრავებდა? სუსის კრებსებიდან გავიგე რომ თურმე ჩემი გაშავება უნდოდა ამუზნეოს. ეს ყველაფერი კი მომდევნო პრობლემების დანახვისას მაძლევდა იმის საშუალებას რომ უფრო კრიტიკული და თამამი ყოფილიყავი შეფასებებში, რადგან თუ კი ასეთი რამ არსებობს ერთ ეკლესიაში შესაძლოა სხვაგანაც ხვებიც იყვნენ. Უარესი და კიდევ უფრო მძიმე გარემოებებით. ამიტომ შემდგომში დავიწყე ბრძოლა ასეთი ტიპის დამრღვევების წინააღმდეგ. როგორ ცდილობდა თქვენს გაშავებას ბართლომე ფირცხალაიშვილი? სულით ხორცამდე გარყვნილი არაკაცი და ბოროტი ჯადოქარი ბართლომე ფირცხალაიშვილი თურმე ჩემზე აპირებდა ფეიქ გვერდით ცილებსწამებლური ჭორის შემოგდებას და ჩემს დისკრედიტაციას გამოგონილი ამბის გავრცელებით თითქოს მე მაქვს ჰომოსექსუალური ურთიერთობა თეიმურას თათარაიშვილთან, რომ ამგვარად ეძია ჩემზე შური. რათა ცილისწამებითა და ჩემთვის ჩირქის მოწყობით საკუთარი თავი დაეცვა, რომ მომავალში მე არ დამეძრა ის თემა, რომელიც მის ამ ბინძურ შემოთავაზებას უკავშირდებოდა. თვითონ საუბრობს ტელეფონში და ამის ტრანსკრიფცია აქვს დაკრეფსილი ერთ-ერთ ოპერ მუშაკს. ზოგადად ეს არის საპატრიარქოს მეთოდი, როცა ვერავითარ დარღვევას ვერ გიპოვის ზნეობრივ სამართლებრივ თუ სულიერ ასპექტში იწყებს კაკებეშნიკური ხელწერით ბინძური ტყუილების გავრცელებას და ჩირქის მოწყობას. დიდება ღმერთს, რომ ასეთ ეშმაკეულებს და ნაძირლებს საბოლოოდ აქვე ავლენს, როგორც ეს ამ კრებსების გამოქვეყნებისას მოხდა. Социальных ქსელში განხორციელებული აქტივობებით, მედია საშუალებებში გამოსვლებისას და ზოგადად საჯარო სივრცეებში გაკეთებული განცხადებებით, გასაგები არის თვისაც იბრძვით. როგორ ფიქრობთ საბოლოოდ მიხვალთ სასურველ შედეგამდე? როგორია თქვენი მოლოდინები? Მაინც ოპტიმისტური მოლოდინები მაქვს, რადგან გარდატეხა უკვე მოხდა. გარკვეულ სასიკეთო გარდაქმნებს აქვს ადგილი. მანამდე თუ კი იყო ტაბუ, თუ კი იყო ცენზურა, დღეს საზოგადოება უკვე ღიად საუბრობს ყველა ტიპის დარღვევაზე. დღეს საზოგადოება გაბრაზებული, განაწყენებული და იმედგაცრუებულია. დღეს საზოგადოება უფრო მეტად განათლებული და ინფორმირებულია თუ რა არის ნამდვილი და ჭეშმარიტი მართლმადიდებლური ქრისტიანობა. დღეს უკვე ტექნოლოგიური პროგრესის პირობებში მეტი ხელმისაწვდომობა ჯულის კანონზე, საეკლესიო სწავლა მოძღვრების დოგმატიკის, ზნეობრივი ღვთისმეტყველების, ლიტურგიკის და კანონის კუთხით. შესაბამისად, ბრევლი უფრო მოციფულია, მეტად კრიტიკულ შეკითხვებს ვამს, მეტად ხედავს და ახდენს პრობლემის იდენტიფიცირებას. ამიტომ უფრო იმედიანად ვარ, მიუხედავად იმისა თუ როდის დადგება ეს შედეგი არ ვცვლი მიზნებს. ჩემი მიზანია, რომ ეს ცრუ ორგანიზაცია შეფასდეს ცრუ საპატრიარქოთ და შეიქმნას ნამდვილი ჭეშმარიტად მართმადიდებლური თავისუფალი ეკლესია. ყოველგვარი ჰერეტიკული მინარევების გარეშე, რომელიც არ იქნება დაკავებული ბიზნესით, პოლიტიკანობით და ასე შემდეგ. მინდა ეკლესია, რომელიც სახარებას იქადაგებს სწორად და უბრუნდება იმ ძირძველ მართმადიდებლურ ფესვებს, რომელიც ზნეობრივად იქნება სანიმუშო და ამის პოტენციალი არსებობს ახალგაზრდა თეოლოგებში, რომლებიც მიმოფანტულნი არიან მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. თუ კი ეს საზოგადოება იქნება ინტეგრირებული, თუ კი ისინი ადმინისტრაციულ თანამდებობებზე მოვლენ ჩემს გარდა,
გარკვეული დროის შემდეგ შესაძლოა მართლაც მივიღოთ ჭეშმარიტი ეკლესია. მინდა მოვუწოდო ქართულ სამღვდელოებას, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც არ არის მაინც და მაინც საბჭოთა სივრცეში აღზრდილი, რომ აღიმაღლონ ხმა მორალური, ზნეობრივი, კანონიკური, დოგმატური, სამართლებრივი გადაცდომების წინააღმდეგ, რომ იფიქრონ მომავალზე, როგორ შეხედონ თავიან ჩვილებს თვალებში, როგორ შეხედონ ღმერთს თვალებში, როდესაც წარსდგებიან საშინელ სამსჯავროზე. მინიმუმ სინდის ჩაუგვირდნენ, ხოლო იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ გვამუნათებს, იმ ძირძველ სამღვდელობას, რომელიც საბჭოთა რუდიმენტია და ძველი პლიადიდან მოდის, მხოლოდ და მხოლოდ იმას ვეტყვი, რომ მათ კიდევ აქვთ დარჩენილი შანსი სიკვდილამდე მოინანიონ, ამხილონ და განუდგნენ ილია მეორის ამ დანაშაულებრივ რეჟიმს. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენს მიმართ ისინი მინიმუმ სოლიდარულნი იყვნენ და არ გულანძღონ, გადმოდიან იერიშზე და გვაბრალებენ თითქოს და გვაქვს პირადი წყენა, პოლიტიკური ინტერესები თითქოს და ფინანსურად გკვებავენ და გმართავენ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ჩვენს აქტიურობაში საკუთარ დაცემულობას ხედავენ და ამიტომ გვიპირისპირდებიან თითოეულ ჩვენგანს, რადგან ჩვენი სათქმელი მათი მისამართითაცაა, ისე რომ ჩვენ სახელობით მათ არ ვაჟღერებთ, მაგრამ ისინი თავიანთ თავს აყენებენ საპატრიარქოს დამცველთა რიგებში, რადგან იციან, რომ თუ კი რომელიმე მათგანი დაიშჯება, დანარჩენებამდეც მივა ეს საქმე. ღვთულებს ერთმანეთთან სოლიდარობა აქვთ ცოდვაში და ისინი ვერ იტანენ იმ ადამიანს, ვინც უშუალოდ მას კი არ ამხელს, მაგრამ მისნაირ სამხელს და ეშინიათ, რომ მასთანაც მივლენ. ვერ გვიტანენ და გძულვართ, რადგან ჩვენ საზოგადოებას ვაფხიზლებთ. ზოგიერთი ახლობელი მუდელი გვაბრალებს, რომ თურმე ჩვენ ბასილ კობახიძე გმართავს, რომ მან შემოიტანა ჩვენში რაღაც ემოციური იმპულსები და შემდეგ თავად გაუჩინარდა. ბასილ კობახიძეზე ამბობენ ამას ის კომპრომისტი მღვდლები, რომლებიც ყოველთვის ყველა მთავრობის პირობებში კარგად არიან, რომლებიც გაზულუქებულნი ცხოვრობენ და პირს უკან ჩურჩულებენ საპატრიარქოს პრობლემებზე, ხოლო ღია სივრცეებში წვეულებებზე დადიან წარჩინებულ პოლიტიკოსებთან, მდიდარ ბიზნესმენებთან და ასე შემდეგ. რაც შეეხება საზოგადოებას, ხალხი უნდა ებრძოდეს არა პრობლემებზე მოსაუბრე ინდივიდებს, არამედ პრობლემების შემქმნელ ადამიანებს ეკლესიაში. ვინ ქმნის ეკლესიაში პრობლემებს? ის, ვინც უზნეობას ჩადის და არა ის, ვინც ამ პრობლემებზე საუბრობს საჯაროდ. ლოცვით და კურთხევით გამიხარდება, თუ ესენი დაძლევენ მართლმადებული დოქტრინას. დოქტრინა სწავლება, ესე იგი მართლმადებულობი, ეს არ არის ქრისტიანული, არ არის, იმიტომ რომ ამის საფუძველში არ არის ერთადერთი წერილი, ბიბლია. არის გამოცდილებები, ათასნაირი რაღაცა ეკლესიის ისტორიის რაღაცა კრებები და საზე, დღესაც არის კრებები, დღესაც არის უამრავი რაღაცა კონფერენციები, დღესაც არის მისიონერები, ვითომე რაღა დროს მისიონერობა შეგიძლია ტყიდან გადმოცე ქრისტესე, ყველაფერი ინტერნეტის მეშვეობით, ნებისმიერ ჯიბეში უდევს ეს ინტერნეტი, მალე თავში ჩაუტებენ. ასე რას გვატყუებენ, რომ დასავლეთში როარი ეგრეთ წოდებული რაღაცა ტურისტული მოგზაურობას დაარქვეს მისიონერობა? ეხლა და წავლენ აქ ამერიკიდან ავსტრალიაში, კარგ სასტუმროში დაჯდება, თემას დაამუშავებს იქა, წაიკითხავს, წამოვა, გაძღება, წამოვა. აღარ არის ეგ საჭირო, ღმერთი ყველგან არის. ყველგან არის, ყველგან მოხსნა, აღარ არის ერთი განსაკუთრებული ადგილი. არ არის რაი მართლმადებლობა სწორი, არა კათოლიკები ძახიან, ჩვენა ვარ სწორი, ა პროტესტანტები, აი პროტესტანტიზმში კიდე იმდენი რაღაცა და მოკლედ ჩიკორივით დატრიალდები რა. 350 დენომინაცია, კარგით ერთ თულზე მახათ რა. რაღა აღარ არის ქრისტეს სახეს, რაღა არ დააკავშირეს. ხო, ასე რომ რა ძრო გავა უფრო და უფრო, რა თქმა უნდა, სატანა გააქტიურდება, იმიტომ რომ აქ უნდა შემოვიდეს ანტიქრისტე და ბევრი ანტიქრისტია სამყაროში უკვე. ანტიქრისტე, რომლებიც ასაღებენ თავს, აგერ საქართველოს უკვე ცოცხალ ქრისტეები დადიან. აგერ ვინც ბოთია ყველა დააზდებს ეს ხალხი, ჯოგი დააზდებს, სულელ ბეყე კაცს ვიღაცა და დამუნჯებული რო არის და ასხამს რაღაცებს, ისვრის ამ პამიდორებს რაღაცა, აი გამოშტერება ხალხო, აი სწორედ ამ გამოშტერებას დაუპირისპირდნენ ახალგაზრდები ვერბალურად, ინტელექტუალურად და ხელებაც იყო გელაშვილის სწორედან უამრავი აკრეფსები დადეს, მეტი რა ვქნათ შემოკარგებო, აკოთთა და ეს ჩვენ დაგვამხობს. ეს კარგია, რომ წინაპირობა მაგათი გაკრიტიკება კარგია, მაგრამ ახლა წინ ქრისტე შეგვაყვარე. ეხლა ყველას ვალია თეოლოგების, ქრისტიანი თეოლოგების, ქრისტე დავსახოთ ჩვენ ხსნელად საზოგადოებაში, სადაც ვიყოფებით.
საქართველოში ქრისტიანობა მართლმადიდებლობა მღვდლები ქრისტეზე ლაპარაკობენ. ჯერ ერთი მღვდელი ქრისტეზე როგორ ილაპარაკობს? მღვდელი მარო ქრისტეზე ილაპარაკობს, თვითონ ილაპარაკებს, ილაპარაკებს თვითონ ლიკვიდირებული იქნება როგორც მღვდელი. თვითონ ღმერთი მაგ კვარცხლბეკიდან ჩამოიყვანს. მღვდელი გააუქმა მან. თვითონ არის მღვდელი მთავარი. Შენ მიღეში მაგი ხარ. Rate mindes, ez gaberele biurocratiului religiuri aparate. Arare biurocratiului religiuri aparat ma aizula. Havi studente bis ruas savla, nu ma critiket, da ahvet, sad takina, da gada ara da savleci. Da sad scle bikidan tu dade ben, rames, Facebook, da eschme biam, galebi ro kaut, ma da gamoz li morc nebi, uc iganure bi, uc iganure ro komentar zda ucer, romel mec iganer, sirtschuli arare, arak tschveniat. Ხო, ალბათ შეგიძლიათ გააბათილოთ განათლებული, დაუპირისპირდით განათლებულად იმ ხალხს, ვინც გადაყარეთ მან და არც არამი გვერდზე არ დაუდგა, როგორც გამსახურდეს და კოსტავას არ დაუდგა, გვერდზე თავიზურა მთელი ოჯახი გაანადგურეს. Მერე კოლაფსი რომ მოხდა ზვიადი, იყვეროდა ყველა ზვიადი იმას, ვინც მაგას აგინებდა. მაგის მოწმე ვარ. Მე შემძარარ ადამიანის პირფერობამ, ამ გათახსირებულობამ, მაგრამ ღმერთს რო გავეცანი ბიბლიიდან, ა თურმე ხედავ არავინ არ არის. Არავინ არ არის მართალი ყველა დაბადებიდან ბოროტებისკენ აგული მიდრეკილი და აგერ ირემია რას იძახის ადამიანზე დაყნობა როგორ შეიძლება დაეყნობი ადამიანს და ყველა ვარიანტში ცოდული ბუნების მაგ ყველა ვარიანტში რაღაცა მოხდება ისე რომ გიღალატებს ამიტომ ყოველთვის მტერი შინაურია მართლაც ყოველთვის მტერი შინაურია აი ვინც ახლოს არის შენთან ის არის შენი მტერი რა უცნაური ხედავთ როგორი სამყარო არის ცოდვა და ცემული სამყარო Oda madloba ghmerts ro maksimovida utsodveli da neta rogor gatsulis 10 tslebi kho nu bavshoba da mere gaizada samtsetsad nakhivari teda bicho chven gvichis odena vazronebs adamen da rogor tsai velurebis garemotsvashi aghmochen shen tavs da tan kide mititeba ro es velurebi unda sheiqvaro zalyan tsenelia ra velurebis matkhovrebis ghatakebis vigindarebis sheqvareba ghmertma shezlvesa da ჩვენც მასთან რო დაგვაახლოვა, შეგვაძლებინებს ის თორე, ისე ვინ არის შესაყვარებელი არ გამაგიჟოთ. ვინ არის შესაყვარებელი, ვინ? კი არა, ცოლიც კი არ არის, ხშირი შემთხვევაში შესაყვარებელი არც კამარი ცოლის მე ისეთი დრო მოვიდა. უფრო ვარეს იქნება. ყვირილი კი არის სიყვარულზე, სოფლიო სიყვარულზე ყვირს. აი რა ჰუმანიზმი გრეალებს, აგერ ხო? აი რა. როგორი სიყვარული დაამტკიცა ღარიბაშვილა გამოვიდა და წუხარება გამოთქვა დაუპული გმირებისა. ეს სასაცილოა პირდაპირ. აი ამას ყოა აქ თავში. ჯო გამოდიხარ სახელმწიფოს პირველი პირი და გმირებად აცხადებ საქართველოს მოქალაქეებს, ვინც უკრაინაში იღუპებიან ვერ გაიგებ რისთვის. შენ ხომ არ გაგზავნია იქ. ამან სახელმწიფო ხო არ გააგზავნა თავისი ჯარი. მოხალისეები გაიქცნენ ფულის გასაკეთებლად იქ და შენ ხლა ამას სახელმწიფო დონეზე უცხადებ სამძიმარს, გადმოსვენებაზე ხარჯებს იღებ და კომპლექსი არ შეხვალ რუსებთან ამით. ეს იდენტიფიცირება სახთან, ესე იგი შენ ამას ახალისებას არა ძლებს სხვა ხალხს გავარდნენ. ანუ რომ მოისმენენ ამას, ვა, თავრობეს ესე იგი ნახე, ოჯახებს ეხმარებიან და მეც გავარდები წავალ. აი ეს პოლიტიკა არის, დიპლომატია, მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციის კრიტიკამ გაიძულა გამოსულიყავი და ნახეთ იცი გამერებს ხსოვნა მის ოჯახებს. აი ვერ გავიგე რა პოლიტიკოსობაა ჩვენთან საქართველოში. არ მესმის ეგ რა არის. ხოდა რა გმირები ეგენი არიან, ვერაფრით ვერ გავიგე. თუ ამას უცხადებ შენ და გმირებად აცხადებ, არანაკლებად გმირები არის გასტერბაიტერები. ესენი უფრო გმირები არიან გასტერბაიტერები. როცა ეს გასტერბაიტერები ერთგვარად აცოცხლებს თუ არსებს აი ამ არსებობას უნარჩუნებს ამ თავრობას ვალუტის შემოდინებით. იქ რო ყდება გასტერბაიტერები, გამოდი და სამძიმრე მის ოჯახებს. რამდენი გასტერბაიტერია? ყდარი და რამდენი ღრიტინობს გადმოასვენე და გადმოასვენე. ზოგს ასვენებენ ნაცნობობით. გასტერბაიტერები ცული უდგია საქართველოს სამღვდელოებას, საქართველოს პარლამენტს. აი მათი სული დგიდგიათ. როგორ? ვალუტა რო შემოდის, მათ აღებულია ვალუტა და ამ ვალუტით არსებობა შენარჩუნებული აქვს მაკაურ ბიუროკრატიულ აპარატს. აი ერთხელ მაინც უთქვი ამ თავრობას რომ სამძიმრებ გასტერბაიტერი გარდაიცვალა. უთქვია? აი იქ სამხედროები წავიდნენ და სამძიმრებ. კი მაგრამ შენ არ იყავი რომ თქვი რომ არ ვაგზავნე არავისო. მე ვეღარ გავიგე გმირი რატო არის. ესე იგი შენ გმირად გამოაცხადეს, გამოდის რომ
Și an agzavnic, și an moșahaliubas, ahalisepta, amit, bucă complexi, ruseptan și halda. Arga gicurdet, suerti rak, etaro, head contabilis, arga gicurdet, ce mugargebo. Ra diplomatie, ese spatara pacanari, a diplomatie, ga. Rebs botau. Ra gemirubana, ese ahaliseps, hoas, hoas ahaliseps. Da, tu martlase gulit kivada, gemireba, visarunda, gemirigos. Gamo, avi continente, gauși, sahemțipom, gagzavnos, jari, da, sah. Ragar cu uli, solidaritatea gamuțhados, ucrainul meombrebs. Gagzavne, he! Tavis inițiativ de gaic, sah, velaica. Mohali sebat. Da, pirvele tavise, ho gamuțhada, haribașul meu, ce arvere, uite, magași. Da, ars, ucruzalab, sahrabis, ademiec, în tavis, palineba, turme. Ehla, gamuțhada, dres. Da, idim, suhareba, gamuțhada, huti, gamiric, ide dagwe, upaica. Eri, hamas, rusul emit, mă usmine, meda. Ima veți ucire, eu șen, iopt va eu matra. Ahuile, tot garibașuile, bleacea. Rusi, hoase, tot, mi se lexicon la paragon. Vot, nada, nakazați, iop, vașu mat, da. Ai am argagic, vede, tu rusi mezi gagetus. Droha merti, azelor scuela prisine, va scuela damias. Sasiketot, da? Ara sasiketot. Ez n-am bilotez. Ara cu ops politicos, pacanas rodagigeren, pacanas. Zelbic. Ezi biznes chelis bici, de gândi de gurile, ce becai imi asavitari, ra uchari, ra una xamare na xai, pasi nai co, erchel premier mista suba echinte, echlat cu erul lasia movida gaparsuli, echlat cu idearis dari, ra gat dati la arts picrops, tu e nici arag, ai na xai des, eseri mola parake tuti coshi, muazro ni arari, amas azro ne bas arda ucem de bara movle nebi, romisati ra miarat cu magal tribuni dar uvuca narda gui brundes, bumerangi vit. Rai mă zgâmire bat mițhate paca. Ra! E schide, aha la halic asta mi-e rebișe e zine, bak ide, ciri suple, bisakit, bam artime, bam tam ha e bulupas. Ra gâmire bi, eseni, am ich senit, sadom, bai, ra sam șoblosit saven. Mai ma tepeli stanari, bă, tanki. Pirda pir, parlamente si mașia gamu opili. Rebs botat. Ra gâmire bi, cuham, scatsu, arga magijot. Mai aici, anertma, moice, ra gide, șam corze, rasit, uit, tit corze, rasit, uit. Și nu mă obdic, uite, ca, titgorze, iha, vi, șamcorze, me, egeni, chiar mai interesant. Dres, sama ceabuluși, ibzodi, racem pe hebigagete. Ibzodi abhaze, ci, racem pe hebigagete. Aiez, ați o mai interesant, ați o istorie, cartulii se da, ara șamcori, titgori, da, cuvergori, ide, e me, arbiți, cuvergorze, vi nu mă obda. Meșviți, aia grahteva. Ați o sa cartulușii, aseti. Utraco cartueli, istoria s-a rachsos. Da, istoria kite, zanze, sade midihar, vizdak arguihar. Vise brucui, sade brucui, rato, tkvirom, arapeli arcegizelia, samușa uarga, arapeliac, avalig, puls mai insimom semen. Aremit hrate, hlaro, eseni upasot ibzujani, katore gaugiștebi. Gaugiștebi, gaugiștebi. Vardeni sarios. Ra, im misia și sakartolor romunacele obda, avganeci. NATO-s jare mi se misia și titeul jarii scasă, atas dolari, s-ar ațele, dăne, helpasi ar condat. Ar condat helpasi. Ugan ți-au igrept ce-mi situas. Dar atom gonie tru mohali se biru gavarde, nica, care a chiem purse de sus marto. Ic, polis gulis, s-ar aribzuian. Dar vinți polis gulis, te-i sibzuies, is gmiri, ia. Polis gulis, te-i sibzuies, te-i dit gorze, da-și am gorze. Argi trahal. Mant, argi tartul sibzuies și patriotul îi motive pe tipul de a face ceai hotne, patriotul îi trebuie cu capșul, patriotul îi trebuie. Și încă de tot scalde halchi gunda. Așa rod, zâgli zâxi a vrut gunda, sana de rod garbota. Capșul era conda, buzga, buzga conda. Argit cu zema harterti. Ia gemire bichat, să cartolos teritoriul ro cu zmat de ba. Zâge bulia, pe la nerda, mande dan, gada vam tisi kite, halchi. Saat scalde bine. Ai am azi vipicrut, da. Armi de rav, e gata, sad gata, mokta, da, gamirat, gamu atschat. Hod, da, mi-e psihologie, este de hoela sunt, da, gamiru banas tavaši. Da, izureba, mohali se bat, kidec, avlen, tipe vika, da, va hocino, tu ukraina si kartvelebi, čuen, ai, am, sul rigan schatebit. E, tu gagzel de bat, ditras, kidec, avlen, mohali se, puli, hoela sunt, aba, ma dar pe sara zelebt, da. E, sam hedruebi, ratul čak, ne, sam sa hulši. Rato marcha, e neșen sam sa hulši, poliția și sam hedruebi. Imitorul cu gavisari, da, gaberile cu stati, ho. Ho, dar odată e umușevra, te zada mie nebi. America le-a mațat așa o limită, ai avanit lanț amoidren. S-a adunat așa o lucru, mete ar pelea rițian, a se gațu tăni, te zhalhida. Mera gaga, tot se mete, e mațu, e mocri pasu, imitorul tremali erari.
Agarț o vasile măcăvăt, agarț simindi. Ai o topi gavarda da, îi hotse bine poliz gulistuș da. Ese ni arian killere bine. Politicuri samhedro killere bine arian. Jereti randenat cristianul ia cât scola și pulsroi grepșeni ojaki gai xarevs. Da an rag mire bine cât o rodi sacet tu cuitrom. Sua cuvânt ni som și cartuieli monatilor zeis. Europas tavisuple basit sabso. Rat tavisuple basit sab talxano. Gorazgua tu ebuie copara es gamuciu kebau cuera. Satan are de jadu cari, ești jadu ce ni se chiarare, satan are, tabur kiliarare. Ma gamuski dulia, isadamene bi, vins miro, cristem hsenelitori, izi se buhari halkimastan. Mere, ramdeni, tavisi nebit, ruagiera, gamuski, da, gamukopili. Ești un aruci, mart, ohmertemeci, sakcen, șefdivarta, azrune bit, vedzept, asetadame, zalien, sota, getahme, zalien, ciri, aseti. Zalien, ciri, magram. Dacă e buli, albat e trenier, albat asice, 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 albat Da mere ai amis gahmerteba da enar da ikargozda vaime da ai izahe da ikargeba. Adamiani ikargeba da edan rashvashi ari. Amito es pirobitia qualaperi, kho, pirobitia bevri civilizeburi sakhmtsipoebi agar arsebos tavisi enebit. Enebi agar ari uamravi zveli enebi, saerto agar ari. Kho, es enebi rolis dges sopolioshi es enebi. Ai zalyan bevri enari srulet akhali tsarmonakmni. Es ar khvdeba zveli meebshi, me 3000 tsloshi. Ena e instrumentia, a ena, eni, cula, nebismir drușeileva. Umlaut enit, rasaketeb. Amenit, șen tu gmerț, e brzui, șen ena sazri arak. Ena imito mokța gmerț, maro ena pirveli, sa comunica tu sașoleva gmertanari. Mere, mokvastan, romelis gwerzega guicina, ezegi mokvastan enit, comunicirept, imito ro gmerț ma mokțe e senada. Amerti enit, adamene bi, gaerti enda gmerț aujanta. Amito gmerț ma es adamene bi, Enis, pluralizmul, meșeobit, zegi, poli, lingvisturi, mokmedebit, ademeni, birtmenis dașora. Da, iz dașore buli ademeni, bși, titon, gmerti, elastanari. Amidom iz ademeni, bivinzi, metat, amenit, gmertis, djebas, daic, reps, da, iponis, așen deba, kfe, anada, ditxansi, arsebeps. Rogorski, gmerti, dașore deba, ademeni, isena, agari, kneba, isena. Amaze arțul la parag. Da, bolus, da, bolus, oi la periga creba, e nebizga creba, mă corim te tațelul, hoți achit huliga, gansa cu trebit. Am teologie, bizga sa gemuna, bizuraze sarge blot, biblia ze sarba, biblia sarge blot, autoritate e sarabi. Nu, nu va mahinge, tram, zirita di Constituția, gmertidan, bodzebuli, aris, aes, samus de epsicigeni. Da, ahala tu achidan, amoige, pragace, da, șentuis moirge, da, mere ahal religia șecuni, amaze dacnobi, da, tandatal. Fundament, șețului, Cristi Agarari, fundament, da, șeni ragața, sisul elebiari. Arți gagi, că de strom, mohtes ganat gureba, da, caube tureba. Ai ramdenit, elia sau cunebiari, nad gurdeba cartuli, mosahleba, tavisi cartulienit. Cartulienis, skipziari, ramdeni mei zgaia ganița, da, ho, ganuitare barudar, pe zganuitare varari, ragat zgar, o lui gupi la paragub, da, ise, rogorț, moțemuli, erci, ce și cu atât, nu scuri, că ne buda, hemhedur, ehlamhedurul, asotarul, nu scuri. Ez, huargunet, ganitare bari. Aia, la sruliat, suhanaira, metroleps, cartueli, sazugatu, ebada, mehute sau unis, cartueli, ruag, nu, verapes, vergaigeps, rasua, mi gramaticuli, scoba, suhanairia, ciueni, ehla. Și n-arte, suvergaigeps, verapes. Arce, le vezi, vagi, erot, rața, irestunes, sapcio, uri, ganatele, bisinercit, motivat, romlis, sapuzul, și are darwinism, da, ateism. Da, ez, ateism, ragața, ragața, gamulena, religiul pormași. Cristes sahel truatare, sprava slavnirea, ieși mecat mi de amas, rugura sunt tapans. Imito maris ruguri, gada curthevari, da. Rugada muag de bene, nas da, teliginoben. Ce ni patriarh, bicio, amis de davatire, e se ti bărmar, rugura har. Aci tu gmertanari, da, es institut, gmertanari, ase, am ce hadat. Ase rugura, ca ubedure buli, ca ana, marte vie, hoes logica, amas debilis garda, ramina rugea, de ba. Me, sah tot serili, ruari, si imito merhute, bariași, e sakame. Sahtot celis rogai ge mihto ebiro mak urtkhebeli, rotsa gmertan kurtkhevari is ashenebuli ari. Da damatsqevari, misi na is aris gamovlena uke tsqevla, ai ai dges sakartvelo ari dangrevuli. Ar ari shemdgari kveqana ra, chekokochebuli ari. Mosakhleba gakseulia sashovarze.
Nu acum trebuie belieri, să șorze. Damp al Europa și un amidio, des magati situația, damp al Europa. Catarserebul Europa și plus rebul, da. Catarserebul Europa, da. Polit, și încă ana sa mișene. Și dar și nu este smenat pe Mirga Vige. Rogor și el, ba. Sis și are buli public. Ați scola și are buli public. Șen, ojas, madlecne, ba. Igevia, ho, catarserebul Europa, da. Plus roireb. Ai ești mi-dai, mi-dai, ești inar de guba, da, ma na hoim halsra. Europa s-a gine, da, ești mi-dai, ești mi-șaut. Argit, ra. Da, tu ești cu anarit, meni tu sore. Sărțmena, sore, da, și mi-șelit cu debit. Ara sore, Europa sărțmena și ma ați grebi hartic, da, ești mi-am pus examenit. E za mi-i senit, ra. Dit gori da și am gori moi geșen, eu mei ca. E a, da, mena hehla, trebuie de li dit gori. Da, mena hehla, da, tabi suplem, sa ma ceablu. Da, abhazeti. Armit haikita șenga, me geubne biru, ese vergavan tavisuplet. Hmerti mire, da mereți amul ce intrăm tața umbrat. Da, e și eu la șulis gadam kide ghinat, că eram ima sacnat. Da, e trebuie homera, e gai de bend, tohebi vite, topsa gai se nez, gai dai hostnic amoide. E zrari, sa sac la utacție scuecana. Da, e la șuis ragața om și ceartan gmire bi. Da, gmire bi arian, ca zac la reul halki, gmire, ia. Vrat omerari, gmire, gastarbeiteri. Romelic, ovel, tu mat pulski gzamnis, da, sahemci poigeps, magaze lareps, tenis, tavis, natesaveps. Vizacu gzamnis, ho? Ara, risic gemiri. Tak se meti, ozdaut hzati romușaops. Ai vinari gemiri. Da, ethelba, madloba, utkuia, gasterbaiterips, ama, arolebul, ai mai, sa parlamentul, ai mai, gamum sulelips. IGB, garibașus. Certhel, madloba, utkari, gasterbaiterips, ce arza lușena. Miliardi șemodis, valuta, mat. Tedile, pieseni. Marto imas chiar ce moc, imasas, imas chiar razleven, grimnepsa da ime lareps. Imsats al meu mrepsat, spulepsa da gadmu examne, homat vinci muasoro. El armit, hratro, telis horeba pensias da unișnaps, zelinski magmirepski, rogur argindat. Vinci mokta tau sa mauta, rogur zuaja itoda. Armit, ai gada irevit, am deni ragat se biari, am o sasure bilda, zare bituar ce mokari, arpilier gamuda, taje, kiti gada ica, vite, mi-am iuar ce mi patriarchi, mi-am cap ce mi mhudeli. Ce mi-a putut lucra tesia, ce ni-a dat, mi-a putut lucra, și mi-a mama om caus, ca ai de da om caus, i de da uita, i mama uita, geta. Ai babu satana roca, sam de da tu en mai, mi-e gagari bașe, babu satana, ruara chance. I mama uita, vada da i de da uita, magat babu a cap satana. Gata sa revie, rai, ca i se ghi, humanuri, democratul, ca anat vera așa, ne tra. Ese ne, ese vinarie, ne se pijonebi, parlament, ese pijonebi. Pijoni opoziția? Da, pijoni, sa ragața poziție. Gamul, ragața popula loc evite, dedicos bice evite, da, raegir sa zbiciu, am cum capșel loc tombreleps, raegir sa. Clienta ce amen magis de dat svatire, da, ai se miedi mov divar. Argi terti, da, ai se cu ne biro arșen, ne banam duilat tuci, da. Erti, radit gori, da, șamcori, agașene, tagen nahat. Ca am ochteba, vii gata, caugit, ca era gata, ucar ca șocmele, bitam, mi-l apar, eba si sulele, zeca, dit gori, da, șamcori. Dit gori, șamcori, art, dit gori, art, șamcori, mada. Et coba, rad, dit gori, ari, mada, gase, turke, bita, da, musulmane, bit, coca, ai, helari, socialuri, dit gori, gat, mada. De, aba, de, dișeni, sebi, șuli, hada, gandem, neg, egiseni, mada, dan, magazie, turkuli, restorne, biruari, mada, da, bardele, bit, suva. Gama, mi, da, dit gori, li, akada, șamcori, li. Dit gori, da, șamcori. Da, rad, ogwax, ambiție, rad, ga, tu, tu, da, prinam, sta, Mercedes, ce nu, art, progresire. Ara mă gândesc, ma da, academicosi da, ce ulebri vii, da, mine, ara putergan scoade de bate, ertmenti se gane. Romle bits gamus, când ulebri ari, da, rogurski es muhruci moeșeba, academicosi da, ece, ma da, gas, reps, ne bismeri, pironeva, si scai, social, dorote, mi rebuli, rogurs vigindara. Ma gram, can scoade ba ikișli ba ukwe, am academicosa da, vigindara șoris. Am asta titon academicosi ca arieres. Pe urmă, mi-am zis, gata, rebuli, catastrofișe, de gata, tu până la viruag, mă citeer, traga, sunt cațele, latkizi, da, da, mine, bira, sa ketebenic. Iki ce va canibalism. Era modelul meu, iki neva normaluri atam. Perpil mi-am zis, mi-am zis, aks, ma, jek, London, sakerti, novela, ma, zis, da, cereli, hoai, ai, sorry, tu ca opaze, puris, da, ertat, ertmai, sarčamen, ho. Segi, satave, amisi, aris, sorry, te demi, zbahši, hmertan, kapširi, rugat, cu ida, da, mi-am ma. Ce-i problema, ra, ce-i vart, gac, nu bi rebuli cristiane. Iseni arian gauț nobiere, ce anai rat, muna nebili cristiane biere, ce anai muna nebili cristiane? Hamerti, im șekmili, hamerti. Ezegi, ce anai vart muna nebili codvili, iz muna nebili codvili.
Puneba huari mai ce scheuli guac. Canșcoi besari. Da, aga tu ar miere, să cămerti dar aga cine obiere ro, ai turme vin cparvalte, ar miți ro, șen caite bichar. Ar mi, amitom șegă nebulat, ce nu cu cămerti, cu va, ai canva dite tu, ce tap sara. Mașin șeile va ce mi, aga caite bichar, na ce pu ar mi da bilet. Memir ce mi adem mi anu dar ce, dar mi da să ce mi lit cu nis, cu nici amit. Aval, aval, jandă băsi bolu bolu. Răgază, muhruci mai încări, da sau leci, anonistă, tu asa zărsit, da, s-a dat ce vete ne vite, da, arari problema, da, Criste, e golganari. Sahem se poche, muhruci, e bi sahem se puo, anone bi, anone bi, anone bi, anone bi, da, amit se degat, cien iseti iluzie, ce vedi trom, rac argia da mi-a nivar. Ima schiara cu nobire, argi, e era har, kurdi, har, ubra, lut, șen și ceade bulia, sahem se poche, mi-e resc, elenei, sașoale vitro, heli argaanțuri, da, minimum zia, da, oanele vigindara da mi-a ni. Minimum ze am canonis gamotore, mai înscoare gamule la magazie, bis kurdoba, aril de bian, amere, arapel ședia, homai scurdoba are. Elgan sa citi nu e bian, mai înscoare kurdobs. Ševar de ba gazar sobs, hakere biarian, banc epsi șețu de bian, hoari se setirame. Sadari am izdam tkit sebaro, cun ševkvenit samotre de damitaz. Ude umravle sobaris, am muhrucis kveș, canoniro kuia. Da nu gă iluzeru ca adamiani khar. Ai mohseni tega da amis ilustrație otkherats moqebit. Da droebit ghmertma achvena rom tven ar akhat progresulebi. Imito ro ghmertis garesh es ar moxteba. Da ai surati mechorakhe tkvens nakhit. Da amas ekhla aravin aramtqitsus kai tipi ara. Esie chemo kargebo. Aba ghmertma mogvatqua. Aba gamosqilvas ra tu kargebivat ghmertis juarze gakura ragasachiro iqo. Mitu mete zrat mi de hlajura biciaruli. Verga vige. Tu ai tep zratunda, ai mgudel zratunda cristianoba. Ai mgudel zratunda es ragața, santlobana, ai har. Ragat mi de esa. Ai tsudi rovart. Boroti rovart da. Hamerts dashorebuli. Hamertma imito magadgina kavshiri. Joarze gakuret da aik adamiani ki ar gaekura tsodvili. Hamerti gankatsebuli gaekura da mesam dges avtka. Da, adgomit da, da, sturaro, șvenț, Hristăși, ahalia, da, mi-a nebat unda vixet. Holo, da, masa, ciurori, ca forme, im sa, tot ce e, romul sa, biblie. To e masa, arakete, sa, da, mi-a ni. Misi religii Europa, creștinul, barapit, argan, schode, ba, hinduism, sagan. Rita, har, și nu, ketesi. Ai, creștinul, ba, rita, har, hindu, se uketesi. Rita, har, tu, at, romul, me, budist, se uketesi. Aba, mit, har, rita, har. Ver metuit ro, ugete se vihat, sana mi Iesus, armi revta me getuit, rau pirate soba Iesu Christe rom, budistit stavsit uevs, isk argi adamienovit, gandugomit, mainz ver mi vahmirtam. Rogor, esko še uraz opa, mama ghmertisa, iseni ki aragi are benamas, gasa gebia, da iseni tavisa sa cuebia. Me gam urebia, cartul de bizgar, uli raudune, budiste, va truga da barknane, esko moi gicis. Sasauli, anki de teosofe miruari anu iton da, antroposofe bi. Ea, jata sna eri sisule levia, sa gartemlesi. Ese tia codul de mes, buni bada, amitom gemerti am codval ima și șemovita, da guitara, ce mumaxi, urat gribat, kven gata sarcen. Dar gina gardzelet, maic, da aicoeba dedamica. Da dacu avs dedamica, storet da ugerebeli adamene, biser toblioba, armii gemen rahmerci, rogorz gamops gedverz, da, deda mi-a arsul va da, a kai kvinca ma se mire, da, arvici tram denia, da, iha madli se pokaši vart, da, romarik ceva kvehana, esegi, ide muša obs, ide tavis hals. Hamerti agro, deda mi-a zega pantul, se erebidan, asfada s-o erebidan, mi-a arvici ram denia, kneba cineti dan, indueti dan, da, viga, ma to ce-o hoarvi kremit, ram denia, kneba sakar pelu dan, esegi, ole ertat, ce i gribe, bahat sa da, hali da, mi-a zega, erunul, nișni, ta, aravi, nagarik. Aia este teologie, bine, ca să. Cata sa supeveli, sunt teritoriu, bada, sahem si povedat, gau, sahem mocțont. Ai, zeciri sa cartulă. Miceri sa cartulă, era ghișene mie de rea, zeciri sa cartulă, una mișină, și eu lașul sa zero, tertic, ali tertic, da. Ketili. Zalian de demadlova, velas, vinci centani, o, gulici, varulita, tavisi, intelectit. Am văzut roi, vitcar, ca să ne budite.